წყვეს. მოკეთ ორი სიტყვა შევეხებით პირველ თავსაც, იმიტომ რომ არიან ზოგიერთი ადამიანები, რომლებიც წინა ლექციაზე არ იყვნენ და საუბრობ თავისუფლების ფილოსოფიაზე. მოკეთ წინა თავში იყო მთავარი ასპექტები, მოკლედ რომ მიმოვიხილოთ ის, რომ თავისუფლებას უწოდებთ ისეთ მოვლენას, რომელიც არსებობს და მოქმედებს თავისი ბუნების აუცილებლობიდან გამომდინარე. ანუ ღმერთი არის თავისუფალი, იმიტომ რომ მისი ბუნების აუცილებლობიდან გამომდინარე ის არ არის დამოკიდებული რაღაცა გარე ფაქტორებზე. წარმოვიდგინეთ, რომ ქვა მიგორავს დაღმართზე, რომელსაც რაღაცა გარე ფაქტორმა უბიძგა. და მიგორავს რაღაცა პერიოდის განმავლობაში ქვა. ამ ქვას რომ აზრი მივცეთ, შეიძლება ქვამ თქვას, რომ მე ჩემი ნებიდან გამომდინარე და ჩემი სურვილიდან გამომდინარე მოქმედებ და მიგორავ. და რეალურად თავარი არსი არის იმაში, რომ ადამიანსაც ხშირად ესე გვეჩვენება, რომ ის მოქმედება, რომელსაც ვაკეთებთ, არის ჩვენი სურვილიდან გამომდინარე და რეალურად რა არის ამ სურვილის გამომწვევი მიზეზი და მაპროვოცირებელი ბიძგი, ამას ხშირად ვერ ვაცნობიერებთ. ანუ მივდივართ იქამდე, რამდენად თავისუფალია ჩვენი გადაწყვეტილება. კი, მოქმედება შეიძლება უკვე თავისუფალი იყოს, მაგრამ რამ გამოიწვია მიზეზი, რომლიდან გამომდინარეც მე გადავწყვიტე რაღაცის გაკეთება. ანუ ნები, თავისუფალი ნება და ნებელობა არის დამოკიდებული ორ ფაქტორზე. გარედან მოსულ მაპროვოცირებელ ან მაიძულებელ მოტივებზე და ადამიანის ხასიათზე. გარედან მოსული მაპროვოცირებელი მოტივი არის გარედგანი ფაქტორი, რომ განხილული არის ესე, და ადამიანის ხასიათი არის შინაგანი ფაქტორი. ანუ ხასიათით ყალიბდება ის მოქმედება, რომელიც უკვე მე გადავწყვიტე და იმას მოქმედებას როგორ სახეს ვაძლევ, როგორ ფორმას ვაძლევ, ეს ჩემი შინაგანი ბუნებიდან. მაგრამ მთავარი კითხვა ისმევა ის იმაში, რომ რა გარეგანმა ფაქტორმა მაიძულა მე ამ მოქმედებისკენ. და კითხვა ისმევა კიდევ იმაში, რომ რა სხვაობა არის მე გავაცნობიერე ჩემი მოქმედების მიზეზი და გაცნობიერებულად მოქმედებ, თუ უბრალოდ გაუცნობიერებლად ინსტინქტურად ვიმოქმედე. და აი ამათ შორის რა სხვაობაა. და სწორედ ამ სხვაობის ძიებას და ამაზე კითხვას მივყავართ აი ამ შემეცნების პროცესამდე. და სწორედ ეს არის პროცესი იმ შემეცნების, რომლითაც ჩვენ ვაკვირდებით საკუთარ ქმედებებს და ვსვამთ კითხვებს. აი მე მაგალითად რომ გავღიზიანდი, ან რომ მიხარია, რამ გამოიწვია ჩემი სიხარული, ჩემი გაბრაზება, ჩემი რაღაცა გადაწყვეტილება, და ამის სიძიების პროცესი არის სწორედ შემეცნების პროცესი. ნებელობის, ხო, ეს ძალიან საინტერესო ამბავი არის ის, რომ ადამიანს შეუძლია ეს იყო, რა ქვია, იყო თავისუფალი, ნიშნავს არა შეგეძლოს გინდოდეს ის, რაც გინდა, არამედ შეგეძლოს აკეთო ის, რაც გინდაო. მაგრამ ადამიანს ხშირად შეუძლია აკეთოს ის, რაც უნდა, მაგრამ არ შეუძლია უნდოდეს ის, რაც უნდა. ანუ კითხვა მიდის ახლა იქამდე, მე რაც მინდა, ის ჩემია თუ მაგას ამ მინდას რა მოტივი აქვს გარედან. და ნებელობა მაშინ არის თავისუფალი, თუ უსაფუძვლო ნდომა არისო. უსაფუძვლო ნდომა. ნებელობა თავისუფალი მაშინ არისო, თუ ეს ნდომა არის უსაფუძვლო. ანუ სიმული არ არის და ხო. ანუ უსაფუძვლო ნდომა თუ არის, ეს ნიშნავს, რომ გინდოდეს ისეთი რაღაცა, რაც არ გინდა, ხო?
აი რაღაც რაც არ გინდა ეს უკვე ანუ გაცხადებულად რომ არის ნახება ის კარგია რაღაც სტანდარტების დონეზე ხო დაუშვათ ესე თუ იქცევი კარგი ხარ ანუ დაახლოებით ეგეთი რაღაცა ხო აი ჩვენები რომ მაგალითი მოვიყვანეთ ხო გინდა რომ გინდოთ ეს ვარჯიში ხო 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 ვარჯიშო კარგია ჯანმრთელა ცხოვრების ხო ანუ როგორ არის იცი? დეტერმინანტი არ იყოს, ანუ არაფერი თანაპირობებს, არაფერი მეხოცება, არაფერი მაინცურებს, რომ ვიყო რომ მინდოდეს ეს, მაგრამ ამის გარდა მაინც მინდა. აი, ცოტა რა მამადაშვილი იყო, ესე იგი წინადადება იქნებოდა, რომ რა არის ის, რაც მინდა, გარდა იმისა, რაც მინდა. ხო? ესე იგი, ეგ არის ის, რომ ის ნაწილი მინდა, დანარჩენი მინდა გავიკეთო, დანარჩენი მინდა არის დაპირობებული რაღაც რაღაცებით, იმიტომ რომ კი არ მინდა არამედ მენდომება. ხო, აი ეს მაგრამ რას თქვა, რომ ჩემია ეს მინდა თუ მენდომება. ხო? მაგრამ გარდა იმისა, რაც მენდომება, მართლა რაღაცები მინდა. ხო, აი როგორც ახლა რაც წამოვს და მანამდე სანამ დავეცოდი, თორემ შეხოდეს იყო რომ აზროვნება არ ეგეთ. აზროვნება აზროვნება მინდა, აზროვნება თავის თავადი არის აზროვნება. ისე რომ მითხრა რომ არ ქენიო ჩვენი. ხო, ან მაგალითად ინტერესი. ინტერესი. მინდა გავიკო რაღაცა. შემეცნების წყურვილი რაც არის, ხო? რომელიც აქედან აწყობა, მაგრამ სამაგერო მიზანი აქვს, რომელიც იქიდან ეკაჩება, ანუ არც ის არ უნდა იყოს? ხო, არც ის არ უნდა იყოს. ანუ ყველაფერი რომ ჩავხსნა, მე მაინც მინდა რაღაცა. გამოდის რომ არა, იდეაში გამოდის რომ შემეცნება აქვს, რჩება მაგაც. იმიტომ რომ შემეცნება იწება შიგნიდან და მიმართულია შიდა იმაზე, ვაფშე გარეთ არ წავის რა. შეგან გარეთ ზაქმირდება როგორც მუშტრის თორე. ამიტომ ეს შტარენ აფთოში აფიქსირებს იმას, რომ ჩვენი ყურადღებით ესე იგი მიმართოთ იმაზე, რომ რა არის ის ჩემში, რაც მინდა, რომელსაც გამპირობებელი არ აქვს. თუ გამპირობებელი ხავს ეგ გავიგოთ ეგ ზარადული რაღაცა. მინდა იმიტომ რომ ვაიმე იმან რომ მანქანა გაატარა, ხა მეც მომინდა იგივე მანქანა, გასაგებია რაღაცა. მაგრამ ეგ ძალიან რთული დასაჭერია. რა თქმა უნდა, ანუ ეს არის ყველა ფილოსოფოსის საზრუნო და ალბათ ესეთი მარად საზრუნო თემაა, რა. თუ შემეცნებაც მაგალითად, ხო? მაგასაც ვერ დაუკარეოთ იმას, რომ ანუ ადამიანს ყოველას აქვს რაღაცე წუხილი, ხო? ხო, ყოველთვის ნაცნობია. და შე რაღაცის მოხსნა რო გინდა რაღაც თქვათ წუხილის ვთქვათ, ხო? ერთ-ერთი მაგისი გზა არის ჩემეცნების თემა, რატო გაწუხებს რაღაცა. და იწખებ ამაზე ფიქს. ხო და ეს ფსიქოანალიზი იგივე აი ეს თინი რო მოშება რა ქვია, ხო, თავის მეთოდი როგორც. სულ ყველაფერი ამაზე ბაზიკს. როგორც კი შემეცნების ფანას მიანათებს ნებისმიერ პრობლემას, პრობლემა ხრება. ხო, მაგრამ ეგ არ არის ის, რა ქვია, ის წმინდა მინდა წერალასაც ვაუბრობთ. არც სიამონების ისე, მაგალითად, არც სილამაზის მოთხოვნილება გაქვს რა რაღაცა, რომ ლამაზი, ან ერთი მხარე ეწუხილი ნახო რაღაც პრობლემოებს, მეორე რაღაცა ლამაზი იმას, ამის გამო სიამონებას იღებ. ხო და ესეც მომკაჩველი არის, ხო? ესეც ჩახსერი, აი რა შეიძლება იყოს ისეთი რაღაცა. შენ რომ ჩახსნა ეგა, მანდ უკვე ძალადო. შენ ვერეთქვი შენს თავს რომ არ გინდოდეს. სიამონებს ის რაც ლამაზი ის თავის თავად ქსიამურად რომ ლამაზია. რაღაც ხდება შენი ნების გარეშე. ანუ ესე იგი მარიამ ძალიან კარგად თქვა ახსენეს მომენტი რომ ეს ჯაჭვი რომელიც განპირობებულობის ჯაჭვი არის, უნდა მივიდეს რამე ისეთამდე რომელიც რა თქმა უნდა სხვას განაპირობებს. მაგრამ თვითონ არაფრით განპირობებული არის, ანუ თავის თავად არის. ესე იგი ანუ რა არის ისეთი ჩემში რაც არის თავის თავად? მე არ ვაწობი, მაგრამ ეს არის. ხო წინაზე დაჟე ამ ლექციის დროს ისე რაღაცა თქვით, რომ კანტი რომ მიადგა ორ ტოჩკას მიადგა, ერთი ვასკულარს მიადგა და ერთი შინაგან მორალს მიადგა. მას აინტერესებდა რა იყო ის, რაც გაპირობებული იყო თავის თავად. ვეშვსიბე რა იყო კანტიანმა. ხო და ვასკულარს თქვა, რომ ესეთია და ვсё, მორჩა ის არ მეკითხება მე როგორი ვიყო, ის უკვე არის ესეთი. და მეორე რომელიც არ მეკითხება მე როგორი ვიყო, ეს არის მორალი ჩემში. აი ამ კონტექსტში არ ეცავდა. მინდა რომელიც არ მეკითხება მე მინდოდეს თუ არა ეს თავის თავად ამას ესე უნდა. ჰმმ. ანდროს ტერმინით ეგ არის სინდის. სინდის მე ოვერრაიდს ვერ უკეთებ. ანუ სინდის რო ახლა იგივე ხარ ის რო მოვკრებ ახლა სიტუაცია ამ სკოლის, ხო? შემეძლო თუ არა მე არ მეთქვა ეს ყველაფერი და რა განეკარებინა და არ შემეძლო.
ხო მარტო ინტერვიუ პინცარა რომ ახა ვარ და სხვაგვარად არ ძალობს ხო არ ძალობს ნიშნავს იმაზე რომ მე ჩემს თავზე ძალას ვერ მოვჭიდებ რომ აქ არ ვიდგე იმიტომ რომ მე ბუნებრივი ჩემი ეგზისტენცია რომ არის ის რომ მე აქ ვდგევარ და მე არ ძალობ ის რომ ახლა გავწიო ჩემი თავი იმიტომ რომ მე არ ვარ მე ვერ ვაკონტროლებ ამ ჩემს უნდა მინდოდეს ის რომელსაც არაფერი არ უნდა უჩემოთ ის მეუნება რომ აქ უნდა ვიდგე ანუ არის როდესაც სიტუაცია სადაც არ გინდა რომ იყო მაგრამ რაღაცა პირობები გარემოებები დაიძულებს რა არის ეგეთი სიტუაცია მე ვიტყვი თქვენს კითხვას რომ მაიძულებს ანერი ამბობ არამოს იმას რომ კარგია თუ ცუდია ის არის ის რომ თუ გაიძულებ თქვენ უნდა აცნობიერებდეთ რომ თქვენ აქ არათავისუფლად ხართ ანუ თავისუფალი არ არის ის ხმელება რომელსაც თქვენ აკეთებთ იმიტომ რომ თქვენ იძულებული ხართ ჯერჯერობა ჩვენ მორალზე საერთოდ საუბრობ. ხო, აი, ჩვენ საუბრობთ მარტო იმაზე, რომ თავისუფალი არის თუ არა. მე ეს ფაქტორის სამწეში ვილაპარაკებ ეგეთ რაღაცას, რომ თუ თავისუფალი არ არის, მაშინ მორალი ვერ დეტერმინირდება, იმიტომ რომ თუ მე იძულებული ვარ, რომ ვიყო აქ რაღაცის გამო და ჩემი თვინი, ჩემი აზროვნება გამორთული მოს, მაშინ რომ მორალს მთხოვთ. იმან განმაპირობა. რა შემთხვევაში იქნებოდი იძულებული იგივე სიტუაცია რო აღვიქვა? აი რა უნდა ყოფილიყო რა ფაქტორი რომელიც გაიძულებდა რომ დამორჩილებოდი. ვიქოვერგები დამორჩილებოდი რას? აი მოთხოვნას, მოთხოვნას. მე მაქვს ერთი კაი მაგალითი მაგაზე აი სუსტად. ხო, სინდისი. აი რაც მოხევი წევა. ჩემი მეგობარი არის ხა ციხეში. ხო და ჩემო მეორე მეგობარმა მიწერა წერილი. და წერილი მიწერა ისეთ რაღაც ნო ჩოლობრივიში და ბოლოს უსურვა ესეთ რაღაცა რომ გისურვებ მარე გათავისუფლებას უნდა. შენ რომ მიგითხრა რომ მე ვეხა თავისუფალი არა ვარო. ანუ სასარგებლო ჩამსოვ მე ყველგან მე თავისუფალი ვარო თავის პიროვნულად. ხო და აი ეგ მომენტი როდესაც შენ მაგათ ფიზიკურ რაღაცაში გამყოფები, შეიძლება გამოსულა გინდა რაღაც, მაგრამ მაგას ვერ აკეთებ, მაგრამ შენი მდგომარეობა, შენი პიროვნული მდგომარეობა შეიძლება იყოს, ხო? შენი შინაგანი როში თავისუფალი, სადაც რაცამდე გაგიკეთე. იძულება არ არის ეს. იძულება, ანუ შენ თუ არ ხარ შიგნიდან, თუ არ აიძულე შენი თავი, გარეთ ვერაფერი ფაქტორი ვერ გაიწურე. კი ბატონო, ანუ გარე გასა შეუძლია შენი თავისუფლება წაკითხვას. მაგრამ ცებით ემორჩილები. ქცევა შეიძლება დაემორჩილო და ანუ პარალიზება გაგიკეთონ საერთოდ, მაგრამ ეგ შენ თავისუფლებაზე ვერ გავლენ მაგითი რა. ეგრეთ წერტი დრანდის იწობე რომ უბას ბუძით მაიოცია და ნონიმაი პაკორნა. პაკორნას არის თავისუფალინება, თორე ცელა შენი იყო, ცელა მიჩუქნია, ხო? ანუ საუბარი არის იმაზე, რომ რა არის ის, რომლის გამოდაც მე დავთმობ ჩემს იმას, რა ქვია, პაკორნას. ხო, აი ეგ მაინტერესებს, რა არის ის, რაც თქვათ მე შიგნიდანაც კი იძულებას არის ეგეთი ძალა. აი ნახეთ როგორ მომენტი არის ფუტბოლში შეხა მაგრამ წაგავთ პეპეური დრო. ასე იგი საუბარი არის იმაზე, რა პირველი თავის თემა იყო ხო და მეგონი წინასაც ვახსენეთ ამ ბავშვო. თავისუფალი ნების უმაღლესი წერტილი, აი პარადოქსალურად ჟღერს ხო, მაგრამ ამდროს ლოგიკურია რა. რომ თავისუფალი ნება მიდის იმ წერტილზე რო სტელი გზის განმავლობაში იძახეს რომ მე ვარ თავისუფალი, ციხეში ჩავსვი თავისუფალი. ვაფშე ვინ გითხრა შენ რომ მე თავისუფალი ვარ? მიდის მე სინდის და რომ მივარ. ანუ რა შეიძლება ვერ სინდის ნიშნავს რომ შინაგანი რაღაცა მორალი მოდის ისეთი რომელიც ეუბნება რომ ამას ეხლა შენ თაო ვერი. ანუ სინდის შენ ვერ ეთყვი რომ მოდი რა გეხვეწები სინდისო. შენ მქეჯნე ისე მე რომ გეთყვი უკან დავიდო. სინდის გეთყვის რომ მე დეტერმინირებული შენი გარა ვარ. მე ვარ ისე როგორიც ვარ და დავა ახლა აქედან აუდე. იმიტომ რომ ის ამ დროს მიხვდები შენი თავისუფალი ნებით, მიხვდები იმას რომ თავისუფალი ნება არ გაქვს. იმიტომ რომ შენზე მაღლა არის ეს სინდისი. ოღონდ მე მოდის მეორე თარგმნა განსულ. აი ამ სინდისის ქეჩნის პროცესში შენ ხვდები რომ შენ კი არა და შენ ეს კი არა ხარ შენისა. აი ეს არის ყველაზე დიდი მეტამორფოზი. თითქოს და გვერდა რომ შეხედო თავის იმ პროცესს რომ ბავშვი ჩიკვარი გადაუჭრეს აქედან, ანუ ახალი კვდება ეს აქედან გარესამყაროს საკვები მასაკეთ და აი ამ მომენტში ჩაისუნთქა, ესე იგი პირდაპირ და ჩაისუნთქა უკვე მაგ სხვა კანალზე. ხო? რომ თქვათნა ნიხლება მიეძინე ჩილოებში ვნო კარგებს ყოველში, მაგას ნიშნავს რომ შენ შენივე წარმოსახვების დაბრუნებული მორალით კი აღარ საზრდოობ, არამედ შენში გაცოცხლდა ის რაც ცოცხალი და მარადიული ყოფ, ოღონდ ახლა უკვე აცნობიერება. ხო, ანუ პებლო არა, მაგისთვის ვართ აქ, აბა. მაგისთვის.
ხო, უბრალოდ ჩვენ რაღაცა პატარა მიმოხილვასავით გავიარეთ ეს. ანუ ნებელობის თავისუფლება, ამაზე მინდა რა რაღაცნაირი კავშირია. ანუ ნებელობის თავისუფლება უნდა მდგომარეობდეს იმაშიო, რომ გინდოდეს უსაფუძვლოთო, მოტივების გარეშეო. და უსაფუძვლოდ მოტივის გარეშე ნდომა ნიშნავს, რომ გინდოდეს ის, რაც არ გინდა. ხო? არა. აბა? არა, მანდომდე გავჭედა. აბა? აი, ესე იგი, მაგაზე მეორე ჩუბთან რაც ქონდა ეგეთი კამათი რა. წარმოვიდინოთ, ეხლა მარი კაცებზე შეგვართ შეყვარებულები. ჰმმ. და მე მოვედი გეკითხები ეგეთ რაღაცას, რომ მარიკა, მე რო არ მიყვარდე, შენ გეყვარები? ხო, მე რა? თუ შენი სიყვარული იმ განპირობებულია იმითი, რომ მე გეუბნები, რომ მიყვარხარ. ეხა გიხსნით სიტუაციას. მარიკა, მე შენ აღარ მიყვარხარ და მე მიყვარს სხვა. ჰმმ. სინცაზე მიყვარს. ჰმმ. შენ მაინც მეყვარები და მაინც გეყვარები? ჰმმ. კიდევ უფრო გავარტოთ ეხა, არა მარტო ის, რომ სხვა მიყვარს. რაღაცა დააგვიო მე ხალხში და შენ მიყურებ როგორ გულობ, მაგრამ მაინც გააგრძელებ ჩემს სიყვარულს. თუ შენთვის აუცილებელი წინაპირობა არის, რომ მე უნდა რაღაცეები ვქნა, რაღაცეები, რომ შენთან მომეზე ზრუნავ. ანუ ეს შენი სიყვარული თავისუფალი არის ჩემს მიმართ, თუ არ ანუ დეტერმინირებული არის ჩემი ქცევი თუ არა დეტერმინირებული. და თუ არის დეტერმინირებული, მაშინ ვაფშე რაზეც ვსაუბრობ. და თუ კი შენ ჩაავლებ იმას, ანუ შენ ესეთი რაღაცა თქვი, რომ მაშინ მე უნდა მიიღო ის, რაც არ მინდაო. არა, არ მინდაც თავისუფალი არა. აი მანდ უკვე აშტავაკრა არ გიწოცხლოს, მართლა და აშტავაკრა არ ხოდა. მეგონი მარი. Stay on the touch. აი გარ, აი მანდ. არ მინდა. ნოეთანშ, აღნიშნავს რომ აკეთე ის, რაც არ გინდა. კაცი ხა როგორ მიწოდ, შეიძლება გავშიფროთ. იგი კიდე რაღაც არ წადის, რაც ნიშნავს, ის აკეთე რაც არ გინდა, მაგრამ stay on the touch მეგონი უფრო უკეთესი ის დეტერმინირება. ხო. მეგონი მარი კამაც იგი მეიგულეს, მაგრამ მინდა და არ არსებობს. განა არ მინდა ნეგატიურ კონტექსტში, აშკარად ხო. ხო, მე არ მინდა ყურში მე. ხო, ანუ წიგში ესე არის თარგმანი, ცუდი არის. არის სწორი თარგმანი და შეიძლება მაგიტომ. ხო, გავშიფროთ, იმიტომ რომ ხო. ამ ფილოსოფიით ჩვენ ნონეთაჩმენტზე გავდივართ. ესე იგი გერმანული იმით ხედვით გავდივართ ნონეთაჩმენტზე. სადაც მინდა არ არის რა. აი ხო, ყველაზე სწორი ესე იგი. არ მინდა ხო მინდა არის. არ მინდაც მინდა არის და ამიტომაც ჩვენ საუბრობთ. და არც არ უნდა გინდოდეს და არც გინდოდეს. მინდა არ არის, ხო. შეყვარებულების და მე შეიძლება ვუწია. ხო. და მე არის ის, რომ ნება არის დამოკიდებული მოტივებზე. და მოტივის გარეშე ნებელობაო, ცარიელი შესაძლებლობაო. მოტივის გარეშე ნებელობა და მხოლოდ მოტივის წყალობით ხდება იგი ქმედითი და რეალური. Ну, ცხადია, რომ მოტივი აძლევს მაგას მოქმედების სტიმულს, მაგრამ ნებელობა არათავისუფალია იმ თვალსაზრისით, რომ მისი მიმართულება განპირობებულია ყოველთვის მოტივთაგან, ან უძლიერესით. ანუ ნებელობას მაინც მოტივი ჭირდება და რომელი მოტივიც უფრო მეტად ძლავრობს, ის მოტივი არის მამოძრავებელი და გამოდის, რომ მაინც თავისუფალი არ არის ნებელობა, თუ მოტივზია დამოკიდებული. და მთავარი კითხვა მაინც მიდის ის, რომ იმაში, რომ როგორ წარმოიქმნება ჩემში ის გადაწყვეტილება და რა მიბიძგებს იქით იმისაკენ, რომ მე გადავწყვიტო, მივიღო გადაწყვეტილება. ანუ ჩემი გადაწყვეტილება თავისუფალი არის თუ არა, გავაცნობიერო იმითი, რომ ეს იმ ბუნებრივი აუცილებლობით მოდის და თავისთავად მოდის, არაფრისგან დამოუკიდებლად და მინდებისგან და არ მინდებისგან დამოუკიდებლად, თუ აი ეს მოტივები ამოძრავებს, რომელიცაც დამოკიდებული ვარ მე გადაწყვეტილების მიღების დროს. ეხა გადავედით იქით კენ, რომ ამ კითხვებზე პასუხი არის სწორედ ის, რომ ჩვენ მუდმივად დაუკმაყოფილებლები ვართ და სულ რაღაც გვინდა და სულ გვაქვს წრაფვა შემეცნებისკენ. ხო. ხო. Ну, გავინაწილეთ, ხო? გვაქვს სწრაფვა შემეცნებისკენ. ეს სწრაფვა ბავშვობიდან
თავიდანვე აქ ეს არის მოცემულობა, შენ სულ ინტერესდები, რატომ? სულ კითხულობ, ეს რატომ არის, ის რატომ არის, ხე აქ ამ შემთხვევაში მოყვანილია, ერთჩემ ხე ერთ მომენტში უყურებდა გაუნძრევლად არის, მე ისინი ტოტები ირხევიან, კითხულობ რატომ, ზე ამოდის, ჩადის, რატომ. ეს კითხვები თავისთავად ხლეჩენ იმ ჰარმონიას, რომელიც თავიდან იყო სამყაროს ერთიანობას და ვღებულობთ ორ რაღაცას, მეს ცალკე და სამყაროს. მე ესეთი რაღაცა არის, რომ ჩვენ გძნობთ, მაგრამ ჩვენ გძნობთ ამავე დროს აი ამ გახლეჩვას და ვცდილობთ ისევ გავდოთ ხიდები ერთიანობისკენ. ეს ხიდები სხვადასხვა ტიპის შეიძლება იყოს. ეს შეიძლება იყოს რელიგიურ ასპექტში განხილული, ეს შეიძლება იყოს ხელოვნების ასპექტში განხილული, შეიძლება იყოს მეცნიერების ასპექტში განხილული. რელიგიის ამბავში ეს არის დაახლოებით იგივე, რაც რომ მემისათვის, მურწმუნესთვის ეს გამოცხადება. ამ ბიბლიით პასუხების გაცემა იქნება მის კითხვებზე და მსგავსი რაღაცეები. ხელოვანისთვის არის, მხატვარისთვის თავის ნამუშევრებში, თავისი შინაგანი მდგომარეობის გამოხატვა და აღქმა იმ სამყაროსი ამას აჩვენებს თავის ნახატებში. მუსიკოსი მუსიკაში ან არ ვიცი, შემსრულებელი თავისი სტილით თუ რაღაცით აი ამ იმას. და მეცნიერება, რომელიც ეძებს კანონებს. კანონებს, რომელიც აკავშირებს და იკვლევს ბუნებას, სამყაროს. აი ამ კვლევის მომენტები არის ორი ცნება, ვთქვით ჩვენ, რომ მონიზმი ხედვას დავარქმევდით, მონიზმი და დუალიზმი. სანამ ამ თემაზე გადავა, ერთი კითხვა მინდა ისე დაგეკითხო. სწორედ რამოდენიმე დღის წინ მე დამისვეს ეს კითხვა და მე რასაც სისხლის ყურა მოყვა. იყო აზრი ესეთი რაღაცა, რომ დაანებე რა ამას როდებას თავი რა. იმიტომ რომ არსებობს კითხვები, რომელსაც პასუხი არ არის, ეხა შე რომ დაიწყებ ეხა იქ რაღაც რაღაცეებს რა. ვიცი რა არის, მე მგონი ჯობია რომ ადამიანმა თქვას, რომ ამაზე პასუხი არ არის, ვიდრე ისო დაიწყო ამაზე ჯაჭვური, იმიტომ რომ ესეა და ჩვენ ამას ვერასდროს ვერ გავიგებთ. ჩემი პასუხი იქნებოდა, რომ კითხვები და აი ეს ცნობის მოყვარეობა და დაუკმაყოფილებლობა არის მოცემულობა, ადამიანის მოცემულობა არის, ესე არის. და შენ სულ გაინტერესებს, შენ სულ კითხვებს სვავ რა და არ გამოვა, ისევე კითხვა არ დასვა. ამ შენ ფაქტიოდ ამის გიყობ, რომ კოსმიურ არსებებს შორის ადამიანი არა ის რომ ადამიანის ფუნქცია და თვისება და თავის ადამიანი თვისობრივად არის ის, რაც სწავს კითხვას. კი. ადამიანი დაიბადა იმით, რომ ან დასრულდა. ის კითხვა, კი ბატონო. ადამი გამოავდეს გარედან იქიდან, რომ კითხვა დასრულდა. დასვა. ოკეი. ხო, ეს თავად ჩვენი ბუნება. ჩვენი ბუნება არის ესე. არა. მე კიდე ანუ აი ეხლა ეს რომ ჩამოთვალე, რომ სამი ანუ ვიღაც მიდის რელიგიაში, ვიღაც ხელოვნებაში და გამიჩნდა ანუ აბსოლუტურად სხვა სამი სხვა ადამიანია, ხო? ერთი მაგალითი ნალბოთი ვაფშე არ მაქვს, ან ერთ რაღაც დასაწყისის ის არის, თქვა ჩვენი წავიდა. მან რა ქვია, ხელოვნებაში მის წავიდა, იმან თქვა, რომ მე თვითონ შევქმნი. ანუ ჩემი კითხვა, ანუ ჩემსაც მე თვითონ გავცდი და მე სამი მეცნიერებაში იმან გადაწყვიტა, რომ ანუ ობიექტურს გავიგებ, ამიტომ უბრალოდ შევისწავლი. ანუ სამი ვაფშე სხვა სხვა ადამიანია. შევქმნა ხო ამის მერე იმას, ოკეი, ბრაზა კარამაზო. სამი სამ ძმას ერთი ასე ვთქვათ სასულიერო პირი მეორესთან მოუკლავენ თუ ყება мама და ვერ გაიგეს ეს мама ვინ მოყვა რა პირდაპირ ეკასტაში.
ერთ-ერთი კაი მომენტი იქნება რომ გავარჩიეთ რომ მაგით შემატება წაიგეთ ფილმის არსებობს კარგი რომ საკუთარ ახლოს არის ტექსტად ეს პერიოდში რატომ ხარ წაგვაკითხეს მე არ ნემაში იყო პროგრამაში იყო ხო აა ვაშენ დროს იყო რასკოლნიკოვის როკია რუსული აღარაში იყო რა ეს დამატებითი რუსულად აუდიო ციგნები არის კარგი დისციპლინა საზენი კი საბრაძე გაიმაზო ფილმის კარგი არ ნემდაში და ხო, ეს შეგვიძლია რომ ნახოთ და იმასაც გავარჩიოთ, კარგი იქნება. მოკლედ მონიზმი და დუალიზმი. ეს მონიზმი არის ის, რაცაც ყველაფერს განიხელავს როგორც ერთმთლიანობას, რა. და დუალიზმში არის მე და სამყარო. ეს არის ორი ცალ-ცალკე ელემენტი. რა ვიცი მე. მონიზმი. ჩამჭრელ კითხვებს არ ვიყო. ხო და ამ დუალიზმზე უცბად მოვრჩე, არის ის მომენტი, რომ არის ჩიხი სინამდვილეში, იმიტომ რომ ამ მესა და ცალკე მესა და ცალკე სამყაროს შორის ვერიდება ეს ხიდები, რადგანაც ორივე კატეგორიულად ამბობს, რომ მე ცალკე სამყარო ვარ და ის სამყარო ცალკე ამბავი არის. ამიტომ აქ ხიდების და რაღაც კავშირების გაბმა პრაქტიკულად წარმოუდგენელია. ეხლა ამ მონიზმს რო დაუბრუნდეს, ეს ცდილობს ამ კავშირების პოვნას სამი გზით. სხვა სამი სხვადასხვა ვარიანტი არსებობს, უფრო სწორად სამი გზით კი არა, სხვადასხვა სამ სხვადასხვა მეთოდით თუ დამოკიდებულებით. ეს არის მატერიალიზმი, სპირიტუალიზმი, ანუ სულიერება თუ გნებავთ და მესამე არის აი ამ ორივეს გაერთიანება, მაგრამ ამას კიდე მიუბრუნდები. ესე იგი, მატერიალიზმი არის ის მომენტი, როდესაც ჩვენ ვცდილობთ ყველაფერის ახსნას მატერიით. მატერია ვარ მე, ყველაფერი სხვა, სამყარო, სულიერებაც კი მატერია, გამატერიალურებულია, თუ შეიძლება ასე ითქვას. სულიერება, ანუ სპირიტუალიზმი, ცდილობს ყველაფერს მატერიალისტურსაც კი განიხილოს როგორც სულიერი, სულიერ და აი ესეთი კარგი ის არის, რომ მატერია არის სულის მყარი მდგომარეობაო. აი ესეც ესე ჩამოყალიბებული აქვს. ხო. ესეც არ გამოდგება, ანუ ცალ-ცალკე ეს არც ერთი არ გამოდგება იმ კავშირად სამყაროსთან, რომელიც ბოლომდე ახსნის სიტუაციას და არის მესამე მომენტი, სადაც ორივეს გაერთიანება, მაგრამ ამ გაერთიანების, ანუ მატერიალიზმის და სული სპირიტუალიზმის, მაგრამ ამ გაერთიანების დროს ჩვენ შიგნით ჩავდივართ ჩვენში და შევიმეცნებთ ჩვენ თავს. იმდენად რომ მე ჩვენი ბუნების შემეცნების შედეგად ჩვენ შეგვიძლია უკვე სამყაროს შემეცნება. ჩვენი ბუნებიდან გამომდინარე შეგვიძლია მე, იმიტომ რომ იმ ბუნებაშიც ჩვენ მე ვხვდებით რომ იმ ბუნებაშიც იგივე რაღაცეებია რაც ჩვენში და აი ეს კავშირი ხო, აი ბუნება რომელიც ჩვენშია აღმოვაჩენთ ჩვენ ის ბუნება რომელიც ჩვენშია აღმოვაჩენთ რომ ბუნებაშიც არის და იგივე უკუ კავშირი არის. კიდევ აქ და მხოლოდ იმ შემთხვევაში შეგვეძლება შევიმეცნოთ გარე სამყარო, როდესაც საკუთარი, ხო, აი ეს მეორდები, როდესაც საკუთარი თავის შემეცნებას მოვახერხებთ. და აი ამ შემეცნების მერე ხვდებით, რომ მე აღარ არის ის მე და არის რაღაცა იმაზე მეტი. და აი ეს ტრანსფორმაცია ხდება ფიქრის და შემეცნების შედეგად. და აი ეს ფიქრი გვაძლევს
იმის შესაძლებლობას, რომ შევისწავლოთ სამყაროს ფენომენი. აი რაღაცა ესეთი არის. დამე, ხო? ცოტა დავაპაუზეთ, აკეთებდი ინტერნეტ ისეთი вообще эти полоферы да из этим туарис, если ки моде ха выпоут из ранаериалис эсе. Рад тква, нахе ха сами аспекти арис, эс эти арис, ро эс тавидан болонде полоферялис сули. Полоферялис мица. Пюр материализм, пюр идеалис. Аштавагроги да пирдапир амбос имас, ро ма исе шен ха you are god, you are brah. Да иллюзия арис полофери расат укуров материалиш. Ано ис гаканебули идеализм арис, ра. Да пирдапир амбос ис арис адвайта бета адвайта адвайта არის დუალიზმი адвайта არის არადუალიზმი მონიზმი ანუ მონიზმი არის რა ეხლა ეს აშტავაკრა ფაქტორად ამას ამბობთ ქვემოთ რაღაც იყურებიო ჯანაკრადო სტერი ისტორია რა მაგრამ უყურებდიო ტიპიო იყო იქაო ხოდე გეჩვენებო ეხლა აკოზი ხო ეს გეჩვენებო იმიტომ იქიდან ეს გეჩვენება და აქედან ის გეჩვენება და აბა მე ვიღავარო და შეხარ პიურ კონშესნეს ანუ ის რაც იმ რაღაცა იდეის მომოჭია ეხლა ეს ესე ფრენს ეხლა ამას. თუ შენ იყვია, ოდესაც სხვა რამეს გულისხმობს, აკა და მაგას იყო და ვალიდურიყო სანამ დავისვენო. თუ შენ იყვია, რომ ყველაფერი მარტო სულიერად და იმას მიცა არა, არა, შენ მაშინ ყველაფერი დეტერმინირებული ყოფილა, ან დაკომებელი სამკითხოსო, თავისუფალ ნებას ვეძებ თქო, ხო? არ დაგვაუწეს რა მოგუყარა. თავისუფალი ნება რით არის გაკრებული? ბიჭო, თუ არის გაკრებული და თუ ყველაფერი ერთია და ის ყველაფერი არის არა მე, ანუ სადღაც ტრანსცენდენტალურ რაღაცა ჩანდაბაში წე. ჯო მაშინ ისეთი მომენტი არის რა რომ მაშინ გითხოვილა და გინდა რა იმიტომ რომ მაშინ მე მისი მონავა რა მნიშვნელობა აქვს მე განმაპირობებს ისე რა ქვია რაღაცა გარე ფაქტორი ჩემი დნმ რომელიც მამის და დედისაგან უნაცვლდებოდი მაგრამ თუ ამას განაპირობებს რომელიღაცა ღმერთი რომელიც ამას გულებში ზის და იმის ნებაა რომ ესე იგი მე ესე ვიყო სოკრატეს არჩეულებრივი დიალოგი თორედ ეს არის ერთი პროცესი კეთე რა ყوارები სიკეთე ვინ თქვაო რომ სიკეთე არის აი რითი არის სიკეთე განპირობებულიო და ერთი პრონეუნება რომ ღმერთიო და ღმერთი რითი არის განპირობებულიო იქნებ ღმერთი იმიტომ არის ღმერთი რომ კეთილს აღიარებსო მოიცა მაშინ გამოდისო რომ მაშინ რომელი განპირობებელი არის ღმერთი განპირობებს სიკეთეს თუ სიკეთე განპირობებს ღმერთობას ღმერთმა რომ არ მოინდომოს და ღმერთმა რომ უცებ გადაწყვიტოს რომ არაკეთილი ეკეთოს ის დაკარგავს ღმერთობას ჩამოვარდება ქვემოთ აი ხა პერსონალურ მითოლოგიაში მასოთები ცხდება და იქ ბავშვი ხოცავ ერთხელაც ხო? ამიტომ არ ჩანდა ერთი პრონეს პასუხში რომელი იყო რომლის განპირობებელი და სოკრატე აწვევდა იმას რომ შენ მის მითხარი რომელიც განპირობებელი არის რომ თავის პრონებას სწორად აკეთებს. მეორე ხაზი ეხლა გავაგზავნოთ ეს კონტექსტი რომ სქემა კარგად უნდა წარმოვიდეს თქვენს კაცებს ეს გერმანელია და ის რომ ყველაფერი პაპოვას ჩამოვა და ეს უნდა გავიგოთ ეს კონკრეტულ რა რა არის მეორე რომ ვიღაც ამბობს, მაგრამ დოკინს, ტიპიური ტიპი, რომელიც არის ტიპიური მატერიალისტი, რომ ის ხაცი ამბობს, აი ყველაფერი არის რაღაცა პერონაჩალი, სუპი იქიდან მოდიოდ, ყველაფერი დეტერმინირებული არის. თავისუფალი ნება კი არის, არ არის კიდე რა, აი რენდომნეს შემოა. თარო არის ესეთი, რა ვიცი, მე თავისუფალი ნების გამოკია რა, თა ესეთი. აი ესე მიაწვა, ესე იმასაკმე ხვალახთა რაღაცები და რა ვიცი, აი ესე მოხდა და სულელურ კითხვას ნუსვავთ, რომ თა რატო არის ესეთი, რა, აი რაღაცა მიზეზების გამო არის ესეთი მომენტი, რატო აი ესე იგი რატომს არავალიდური კითხვა არის თვისებურად. ანუ თაც ფაქტურად არის თავის დავადი. როგორც მთა არის თავის დავადი, ისე შენ ხარ ის როგორც ხარ. აი გვანცა რატო იყურება, ესე იმიტომ იყურება, რომ გამპირობებული არის 7000 რაღაცა და მოშედა ეს დაიყვანება შენს დნმ-ზე და კიდე რაღაცა ჩანდობებს ხო? მესამე ფაქტორი მომენტი არის, რომ ისიც და ესეც. ხო? რაღაცა მომენტები იქიდან რაღაცა მომენტები. დუალიზმი რა დაიყო? ხა? ეხლა რას ვქვი დუალიზმი? ეს დუალიზმი არ არის მონიზმში. ეს მონიზმში ჩერჯებით რომ მონიზმი ძალიან ზემოდან განპირობებული, მონიზმი ძალიან ქვემოდან განპირობებული. მონიზმი ოღონდ განპირობებული რაღაცების მიქსიდან. ხო? უბრალოდ უდოსთან ეს აქ შემოხს ეგეთი მომენტი რომ შენ შენ გინდა ისე თქვიო და გინდა ასე თქვიო. თავისუფალ ნებას თუ ეძებ და თუ შევიწყვიო ყველაფერი უპირაეცა მასალიანო, მაშინ შენ просто პრობლემა გადაგიტანიო აკეთე. შენ განა ამოხსენი მაშინ მატერიალური მაშინა იყო თავისუფალი. აი, მაგალითად, ეხა ჰაიდროკოლაიდერი რო არის და
ჰაიდროკოლაიდერი და იმაში რომ ბოზი ჰიგს ბოზონსო ეძებენ და იქ რომ აღმოაჩინეს რომ იქ რა კიდე სტრინგ თეორია რო არის რომელიც კიდე შროდინგერის ის რო არის რაღაც ფიზიკაში დამკვირვებელზე დამოკიდებული კატა რომელიც არის რომ იმაში ბოქსიო ან ფიზიკაც მეტის იქამდე რომ რეალობა რა არის და თუმცა რეალობა დამკვირვებელზე არის დამოკიდებული ანუ ხტები ეგ არის აი ეგ უკვე სხვა მსჯელობა არის ამ შემთხვევაში მატერიალიზმი მიდის იქამდე რომ სწორედ კითხავს სწავს რომ მე როგორც დამკვირვებელი თურმე აღმოჩნდი რომ ვარ ამ ფუნქციის არგუმენტი და არა მარტო ესე იგი ფუნქციიდან გვერდზე ადამიანის. ხო, ეს უსაინტერესო ის მომენტია, რომ თავად მატერიალიზმი სწავს ამ კითხვას. რეალურად თუ შემეცნების კითხვას. მეორე მხარეს როგორ დაახვედა სულ იდეალიზმში რო წახვიდე. იდეალიზმში არ დაახვდება შენ სოკრატეს კითხვა. ღმერთი რატოაც მინდა მითხარიო? ანუ ის რამ განაპირო, ანუ ჩვენ ხო იდეალისტურ სამყაროში ყველაფერი შევტენეთ ამ ღმერთს, თითქოს და ის იყო ყველაფერს ესე იგი აკეჩაი, ხო? მაგრამ ის რა ვიცით რო წმინდა? იმიტომ რომ თუ ვერ მივაგნებთ იმ ერთადერთ თავის თავას, რომელიც წმინდა, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ იქნება, იმიტომ რომ ეს თამართლა წმინდა, მაშინ ეს ღმერთი წაუყოლე რატოაც წმინდა, იმიტომ რომ როგორც ჩვენ გავაოლებთ ავტორიტეტს, დაგერიქება ალბათი ვერ იქნება ქრისტიანი, იქნება აუცილებელი შივა და ჯანდაყო და ოქრომა რომელი ერთია წმინდა და რა არის ის კრიტერიუმი რომელიც ამას გასაჭირო. ამიტომ გამოდის რომ ავტორიტეტი მოკდა. ხო? მაგრამ ამ დროს აუცილებლობა არის რომ თავისუფლება არ არის. თუ თავისუფლება არ არსებობს, მაშინ მონებიორ და წავედი წაში. ან დაჟე უფრო კორექტულად თქვა, შენ გქოს ორი გზა, ან მოვიყოთ გონა, ან ვიყოთ გიჟი. მონა იმ შემთხვევაში თუ გამემონებით მიგაც ავტორიტეტს გიჟი თუ არავის არ დამემონებით და ამ დროს ხვდებით რომ არც არაფერი არ არის ამის უკან აბსოლუტური. მაშინ ხელ, მაშინ გვეპარება ყველა თეზაში ეჭვი, მათ შორის იმაში, რასაც ეჭვი მოიტანს როგორც ახსნას. და მაშინ გამოდის რომ აზროვნებას აზროვნება აქვს. იმიტომ რომ რაც არ უნდა იაზროვნო, იმაში შეგაკუნდა შეიპარო ეჭვი. და ეგ არის ტიპიური შიზოფრენიული ელემენტი. ამიტომ აი არ ვიცით ხედო და არც მოხედო არ არის საკმარისი და რაღაცა უნდა მიიღოთ. სულაც რაც არ უნდა მითხრა მე გეტყურო რაიც. რაიცი რო ასია. ან შენ მიმიყვანო როგორ რა ვიცი, მოდი ახლა ანდრო მოდი მოგიყვანო, აი ავიღე კომბა, ავიღე მეორე ჩავასხი, აი რეაქცია მოხდა, აი თუ კიდე ჩემოდ გაიმეო. ანუ შენ არ მიმიყვანო მატერიალურთან ანუ ფიზიკურთან. ან მეტყურო რა ფრთ, მო ეს ის ხანერად არ შემიძლია, აი ესე ბაზრუნა და ახლა როგორ წინა ფიქოზე პასუხი თამარო. ესე იგი თავის თავად იყავ ესეთი და დამანება. ეს ფაქტიურად გაწერილია და ჩემში როგორც აიგიშნი პროდუქტი და ბიოსი სპორტიარი და არა სისტემა ოპერატინგ სისტემიდან კი არ მომდის. ანუ it's not downloaded. It is me by myself. ოღონდ წარმოიდგინე ეს რაღაცა. ანუ შეგი ადამიანური თავისუფლება სალოსობა ყოფილა. სალოსობა რა არის? სალოსობა არის გაშლობა. ანუ ეგ ისაკ. აი мама გაბრიელი ვინც იყო, არ ვიცი როგორ ახსნა, სალოსობა არის იმდენად თავისუფალია, რომ გიჟია, ღმერთისთვის გიჟი. ესე ეძახიან სალოს. არ გადი ხათა ხო არავინ არ გაინტერესებს გარდა შენი თავისა და ღმერთის ურთიერთობა. არა, არ გაინტერესებს არა. არ გაინტერესებს არა, ბუნებრივად უბრალოდ ხარ ისეთი, როგორიც ხარ. აკეთებ იმას, რასაც შიგნიდან გრძნობ აუცილებლობით და აი კიდია ესეთი სლენგით რო ვთქვათ, გარე ფაქტორები, ვინ რას იფიქრებს, ვინ რას გრძნობს, ვის ეწინება არეწ. უბრალოდ შენ რასაც გრძნობ და რასაც შიგნიდან აუცილებლობით რაც მოგდის, იმას აკეთებ. ანუ ბუნებრივი მდგომარეობა. რაღაცა განაპირობებს. ხო. ეგ რა ვიცით? აი ახლა აქ მაგალითად მინდა გითხრა ერთი რაღაცა რომ წარმოვიდგინო, ეს ხო შენი თავი, მარე და შენ. ნუ აი ახლა რომ დახედო შენს თავს და რო თქვა რომ აი ყველაფერი ტრანსცენდენტი რაც გასწია, განპირობებული არის იმით რომ შენ ჩათვალე რომ ესე ლამაზია. და რო თქვა რომ დავა ახლა ამას იმას ვუდებ რა და აი ყველაფერზე რომ დაიწყო ამის გასკანირება. ოღონდ ეს რო აკეთო ისე, აი კარგად ახლა შემდეგს გადავალთ უკვე ნელ-ნელა მივახოდებ თანხმას. რომ არაფერი აბსოლუტური არ ქონდეს შენ უკანკისა, მაგრამ ყველაფერზე შენს თავში თქვა ეგეთი რაღაცა, რომ აუ რაც არის ეს არის ისე რა ქვია, სამსარა, ეს არის მოწებებული და მე არ მევასება რა ხარ მოწებებული ეს. მაშინ შენ იქნებოდი ზუსტად შიზოფრენიკი. არ იქნებოდი შენ თქვა შიზოფრენიკი, აი ატრაჩენი ის ვარ, აი ინდოეთში რო ტიპები რო დადიოდნენ, ხო გახსოვს? აი იქნებოდი შენ. მიხდი აი კარგად მაშინ ვერ მივხვდი წინაზე რა თქვი იმ შემთხვევაში თუ ვიფიქრებდი რას
რომ თუ ვიფიქრებდი რომ შენ ყველაფერი რაც მოწებებული გაქვს ის არის იმის რომ განთავისუფლდე? აა ის გარედან არის მოსული? მაგრამ თემოა ის რომ იმის რომ განთავისუფლდე, იმიტომ რომ დაიჭირო ისაც ნამდვილია. თუ აი ეს მეორე თეზა არ გაქვს და მარტო ის რომ გაუშვი, შენ დარჩი ცარიელი. ანდრო კითხო მაგრამ მუნიციპალური თვალი ის შერო გინდა რომ განთავისუფდე და მოიცილო ეს სურვილი არის ხო ეგრეა აი ძალიან კარგი თქვა ძალიან ვალდური თქვა არ არის სურვილი ო აი იმიტომ რომ აი სალოს რასაც ამბობს იმას სურვილი არ აქვს ის პროსტა ესე თავისუფალია რუსულად ქვია პრიდურკავატეი რა ამ ნუ იმას ერთადერთი უნდა განხრთობა განმხრთობა უნდა მეტი არაფერი ხო მაგრამ ნახევარკონტრეს აი ისა აშტავაკრა მაგრამ განხრთობა გინდა ნუ მინდა უკვე ეს აი სანამ გინდა ვერ გახდები ხმართ ხო იმ წამს როგორც კი მივხვდები რომ გახდობა არ უნდა გინოდეს მაშინ ვერ გახდები ხმართ აი ეს არის თვითიბიური ადვაიზა და როგორ არ უნდა გინდოდეს როგორ არ უნდა გინოდეს და იქ შენ თავში უნდა იპოვო ის ტიპი ხო რომელიც უკვე თავისუფალი არის მინდასგან ეს მე აშტავაკრას პასუხს ვცემ ხო და ანდრო რას პასუხობს ანუ როგორ ვიცი ჯერ აშტავაკრას დავხარ შენ უკვე ხარ ის რომელსაც არ უნდა შენ პროსტა შენ თავს აძალებ რომ გინდოდეს ეხლა ანუ შენ თავზე ძალადო იმითი რომ შენ თავს ანდომებ რომ გინდოდეს ანუ შენ რომ გამოფხიზდე და შენ რომ მიხვდე მართლა ვინ ხარ მიხვდები რომ იმას ვინც მართლა ხარ ვაფშე არაფერი არ უნდა ხო. დუსტატე. ხო. აი, წვეთში რომ კითხვა, ხა მე რო ფაქტორები რომ მომაცილო და რაღაცა და აუ ისა და ესა და რა. და რა გინდა? რაღაც მე ლიჩნად მე ამ დროს ვიწყროთ აღარ მინდა ბუმბული. ხო, ანუ საერთოდ ესე იგი ნონეტაშ ვარენჩი ხა. მაგრამ მე რო მოვიძრო ყველაფერი ესე იმას აღჩეშ რომ არაფერი არ დარჩება და ეს არა ვარ. მე ვარ და მე ვარ ფაქტორებს თავად მე ანუ ღმერთი. ანუ, ახლა აშტავაკრა იგი ტრუკს ხარობს. ფიურ ის რო აიღო ბრაჰმან, პერფექტი რო აიღო და სრულყოფილება რო აიღო. სრულყოფილებაო, კი მარა ეს სრულყოფილებაო თუ მოეწეპაო, მერე სამწავიდა ეს სრულყოფილება ხო იყო კაცო? მასე არ არის საქმე. სრულყოფილება პლუს მოწეპებულიო, ჯამში აღარ არის სრულყოფილება. მოაცილე ზედმეტი და გახდებაო სრულყოფილება. ანუ ადვაიტური პათოლოგია არის ის რომ სრულყოფილებამდე შენ შეძენა კი არ გინდა. მოცილება გინდა. ხო? და ისი მოცილება. პირველში ცნების მოცილება, ანუ ცნება როგორც აზრის. ესე იგი შრეაურობიდო თელი ტექნიკა ეგ არის, თელი იოგა, პატანჯალი იოგა, ვიღაცა ზიხა და მარტო აზრის მოცილებაზე ვარჩიო. მეორე სიმხრივ ეს არის ასკეტური გზა, კარკულაციად ეს არის მინდას მოცილება. მაგრამ მინდას მოცილება შენ ვერასდროს ვერ მოიცილებ, რომ მე მინდა რომ არ მინდოდეს. ანუ კარგად საუბრობთ ამაზე და ეს არის შტაინერი, იმიტომ რომ ოქსიმორონი არის, ახლა გინდა რომ არ გინდა. მაგრამ ადვაიტურად შენ პასუხი აქვს ეგეთ რაღაცა, რომ შენ ის კი არ უნდა გინდოდეს, რომ არ გინდოდეს. შენ ვაფშე ამ ყველაფრისგან თავისუფალი ხარ. შენ უნდა უყურო იმას თუ როგორ გინდა. ეს არის ისა, ირას რო ეყოსება, კრიშინოს აზნაწერი. ანუ მე განამინდა, მაგრამ მე ვუყურებ როგორ მინდა და ხვდები რა თქვილი არის ეს ყველაფერი. და ამ მომენტში მე განვიცდი, რომ მე კი არ მინდა, რაღაცა ფაქტორების გამო მენდომება და აი ამას რო ვუყურებ, ეს უკვე მინდა აღარა. ეს არ ნიშნავს რომ არ მინდა? არა. ეს ნიშნავს რომ მე თავისუფალი ვარ ამ მინდასგანაც, არ მინდასგანაც და მე პროსტო შემიძლია ამას გვერდიდან ვუყურო და განვიცადო რომ მე ვარ ის, ვინც უყურებ და რა ის ვინცაც უნდა. მე რო მკითხოს ადამიანმა მიუხედავად იმისა რომ აი ამ თეზას ჩვენ ვატრიალებთ დოლი პაპირო, ამის გაგება, ხო, ანუ ესე იგი მოსმენა ერთია, მაგრამ ამის ტანში შეზღვა რომ მიხვდე და განასხვაო, რა მხოლოდ განსხვავება არის, ესე იგი მინდასა და ესე იგი გვერდიდან, ესე იგი მეღიმება იმაზე რომ მინდა. ხო? ან მიხვას და რა გიხვას ეს პატრონს, აბა წავიდეს ესე. მიხვას. ხო? აი ანუ მიხვას ფაქტორად გამოდის ის რომ ვაფშე კითხოსაც არ უსვამ ის მიყურებ თუ არ მიყურებ. და თა არის და თას უყურებ თუ არ უყურებ, რა არის აი თა. მაგრამ აი აქ რომ გეوار მიყვარს, იმიტომ რომ რეზონირებს ის შეიძლება. ეს ფაქტი მეوازება. ანუ მე მიყვარს იმიტომ კი არა რომ მას მოყვარვა. ბიჭო, მე მიყვარს იმიტომ რომ ამ დროს მე ვხდები უკეთესი და არ მაინტერესებს ვინ მიყვარს. მე პროცესი მიყვარს ის შეყვარებულობის, იმიტომ რომ ამ პროცესში მე ვარ უკეთესი.
Ну, ყველაფერი მიდის ცნობიერების პროცესზე, რომ ყველა წამი იყოს ცნობიერი, მინდასაც ზევიდან და ცნობიერად უყურებ. Да. Вос на восач на еса штунтисач. Эй, гай, магит на кроме терапевро. ყველაფერი вообще рижабазари. Супер. А марта штала, реально. Ухмалдеби ки, магра ту элапаракеби ара, магас уцах. Ту ухмалдеби гахвол, имторо реалоба этия. Да цэрия. Цэрияки, магра ру ца элапаракеби спас ацэс. Да рато сасулиопиди чагмавебули аради, маган бавши? Религия игара. მე მაქვს ერთი პასუხი. აშენ ექსპერტი ხარ. ერთი პასუხი მაქვს მან როგორც რელიგიების ისტორიის თემაში გაცნობიერებული ასტრიზი ცოტათი. ყველა რელიგია ბიუროკრატიის გარეშე არის ერთი შეშმარიტების ერთი. ბიუროკრატიას ჩართავ თუ არა რელიგიებში, ეს იქნება იუდაიზმი, ეს იქნება ქრისტიანობა, ბუდიზმი, ასე შემდეგ. ბიუროკრატიებს რა სტრუქტურებს, ტიპებს, რომლებსაც ან სტრუქტურები მართო ხალხი უნდა დაიმორჩილონ განსაზღვრო წესგაგება და ბიუროკრატიული თემები რაც არის ეს ჩარჩოებს. აი მაშინ ის უკვე სხვა არის. იმის გარდაცვლილი ბიუროკრატია არის სატანის ინკარნაცია მაშინ. იმიტომ რომ ის გაცილებს თავად იმხმეთ რომელიც ერთია. ანუ ვინმაცილებს მეც ბიჭო ახლოს ვიყავი და ჩამივიდა ეშვაში ვიყავ და ჯიგარი და მე ვიქნები პასუხი და გეიცი ერთ მეპარები და ყველა ისეთი ადამიანი, ანუ ადამიანი, რომელიც რაღაცას აღწევს, ანუ ის ტიპები, ვინც ჩვენ მოგწოს, მაგალითად, მუჰამედი, ბუდა, ქრისტე, ნუ ქვევით კიდე უფრო დაბალი იერარქიაში, ხო? ეს ტიპები იყვნენ ტიპები, რომელიც ყველასთვის ლოცულობდნენ, ყველასთვის კარგი უნდოდათ და არ იყვნენ რაღაცა ლოკალურები. არც ერთს არ დაუტოვებია კონფესია. ხო, არც ერთს. ქრისტეს არ დაუტოვებია ქრისტიანობა. ქრისტიან დატოვა ადამიანთა მოყვარეობა. სტრუქტურა, სტრუქტურა მეერე ჩამოყალიბდა მის იდეოლოგიას და მოება. ეს რომ ანუ ხო, დეფი აღმოს ხოლმე, დეფი ჩემთვის არის კანდიდატებასაც ნახო. დეფი აღმოს ხოლმე, რომ ქრისტეს რო დაცლო და ქრისტე აღარ შექმნი და ქრისტეს რო დაცლო და ამას იზამდა. თუ ღმერთი ხო რა დაცლოდა, ანუ ერთა უგებარია. მაშინ ღმერთი არ არის და თუ დაცლაზე არის, მაშინ სხვა რაღაცაა. ხო, მაგრამ ქრისტეს ფერი მე აქტივისტებმა აქვს ამ ასების მიმართ, იმიტომ რომ ამ ადამიანმა რაც დატოვა ზნეობრივი აქტი, რომელმაც უნდა რეზონირება გამოიწვიოს ჩემში და გააცოცხლოს ჩემში ჩემზე მეტი. ამაზე მეც ეს ვერ დატოვებდა. ხო, და ეს დატოვა კიდევ ჯვარცმა ეგ არის და მთელი მისი ნალაპარაკებიც ეგ არის. ყველა მისი იგავი ნიშნავს იმაზე, რომ მე უნდა ჩავტრეო და ჩემთავდა. იქ დირე თვალში რაღაცა ჯოხი, რაღაცა იმას შეხედი, ამას შეხედი, ყველაფერი შენ თუ ხარ წმინდა, შენ დაარტყის ხო. ყველაფერი არის ფაქტობრივად თვითშემეცნების იმპულსის შეტევების მომენტი. რაც მეუბნება იმას, რომ ყველაფერი შენ უკვე შინი ხარ. აშტავაკრა რო ყოფილიყო, ხა იქ აშტავაკრა დაჟე წმინდა ანდრიას გაასწრებდა და ეტყოდა რომ მაინც მე უკვე გიცანიო, როგორც საქეს ამბავი რო არ ყოიცი. და ყველაზე ეს ყველაზე საყვარელი მომენტი ამაში არის წიგნი აპოკალიფსი. აპოკალიფსი არის ამაზე, ანუ ქრისტიანულ იდეოლოგიას შექმნი, ქრისტეზე შექმნი წიგნი, რომელიც ამბობს რომ ესე ნუგეშის წიგნი. ანუ ის დაბრუნდება და შემდეგი ანუ ძველი აღქმა, ახალი აღქმა და შემდგომი აღქმა არის ეს რომ ის დაბრუნდება, მაგრამ ესეთი კი არ იქნება სტრუქტურა თქვენ ქრისტიანებს გონიათ ან სხვა კონფესიებს იქნება სუ განსხვავებული სიყვარული. აი ქარი მაშინ მე იმას ვაძლევ. მაგას მომასწრო. რატომ გეუბნება, რატომ უარყოფს სასულიერო პერიოდ? არგუმენტი, რასაც გეტყვის, არის ის, რომ ღმერთმა შექმნა ადამიანი ხატად თვისა, ეგ აღნიშნავს, რომ ადამიანი თავად ღმერთია. იმან შექმნა, რომ ეს მაინც სხვა ეპიდემია, მაგრამ ხატად თვისა. და ეს რომ დაბრუნდება იქა, ეს, ანუ ადამიანი კი შეიძლება ამაღლდეს და გაღმერთკაცდეს, მაგრამ ეს მაინც სხვა. ხო, ანუ სხვა ნიშნავს იმას, რომ ეს თავად ღმერთი არ არის. ადვაიტა ვედოკუროთ, შენ თავად ღმერთი ხარ. აი ღმერთი თვითონ შედის როლში, თვითონ იშლება და თვითონ მოდის. ანუ
ტიპიური ის ის გასტავაგრები და რასაც როგორც შენ ხარ ოკეანე. უბრალოდ ეს ოკეანე რაღაცა ვარიანტი ბაბლს, ანუ რაღაცა ბუშს ამოუშვებს, ეს ბუშტი იმ მომენტში წამში ხდება თავისუფალი და ეს იგი განმოცალკევებული, მას რო კითხო ვინახა რო გეტყვის მე თვითონ ოკეანე ვარ. მაგრამ ის რაღაცა მომენტია, ეს ისე ჩახდება იმაში და that's dissolving to the infinity, იმიტომ რომ მასალა რითაც ვარ თორივე გაკეთებული ეს ერთია. შენ ფაქტურად ზვახარ, просто ამოხდი შენ რაღაცა ვარიანტი და მაგრამ შენ შენსა და ღმერთ შორის თვისობრივი განსხვავება არის. ფაქტიურად ხო ორივე ერთი და იგივეს ამბობს მარტო იმიტომ რომ თუ აშტავაგრად ამბობს რომ ღმერთი ხარ, მაგრამ დაკარგული გაქვს ეს და ძიების პროცესი ზუსტად მაგით იმიდის რომ ცნობიერებით გახვიდე ყველა წერტილამდე რომ შენში იპოვო ის ღმერთი, იმიტომ რომ დაკარგული გვაქვს ჩვენ ის ჩვენში ღმერთი დაუშვა და მართლმადიდებლობაც იგივეს ამბობს რომ განხრთობის პროცესი თუ არსებობს და თუ ამას აღიარებს როგორც განხრთობას, ანუ ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ ჩვენში ის ღმერთი, ხო? უბრალოდ ის ამბობს რომ ცნობიერების წერტილით გადიეს, ამბობს, ანუ ფორმას რა მნიშვნელობა აქვს შინ არსი ხო ორივეს შეერთია. ესეც ამბობს ცნობიერები. ძალიან კარგი კითხვა არის, მარიკა და ამ შემთხვევაშიც ჩვენ გავიწევთ მაგაში წინ და მე რომ ნახოთ ეგეთ რაღაცას, არა, აი ნახეთ პირდაპირ ახლა წინსაც არ ახსენებს. და შენც ახსენებს ფაქტში. რა არის ის პროცესი, რაც მე უნდა ვაკეთო იმისთვის, რომ ეს აქტი გავაკეთო, რომ ეს ისე ორი სამყარო დავაკავშიროს, შინდა და გარდა. არ დაგაცადეთ ხარ, რა, მე თავი მაგით მთავრდება. ეს არის აზროვნების პროცესი. ეს არის პროცესი, როდესაც მე თან ვუყურებ რაღაცას და თან მე ამის ანალიზის შინაგანად ასე ვთქვათ მაქვს. ანუ რეალურად რუდოლფ შტაინერი აგრძელებს კანტის დასმულ კითხვას და პასუხსებს სხვანაირად. კანტმა თქვა, რომ ორი რამ აკვირებს ვასკვლავით მოჭედილეთა და მორალის ჩემშივით და თქვა გასა და მოკა. რუდოლფ შტაინერმა თქვა, რომ მოკვი შენ და იმიტომ მოკვიო და იმიტომ ვერ გაიცი ამას პასუხიო, რომ არ დასწავლა და მისი არეკოს დეფის არეკოს, რომ რეალურად შენ უნდა დასვა საკითხი ესე რომ ვარსკვლავებით მოჭედილ ცას რომ ვუყურებ მისი ანარეკლი მე ჩემს მორალთან უნდა დავაკავშირო. ეს იმიტომ არის ესეთი რომ ისიც ესეთი არის. ის რაც განუპირობებელი არის ჩემს გარე და ის რაც განუპირობებელი არის ჩემს შიგნით არსობრივად ერთი და იგივე არის. ანუ რას ვამბობ? ვამბობ იმას რომ მე რომ შიგნით მაქვს მორალური ხმა რომელიც მეუბნება რომ ანდრო ასია და სხვაგვარად არ ძალებს და მე რომ გამოდივარ გარეთ და არ ვიცი თქვენ რომ გელაპარაკებით და ფერასაც მელაპარაკებით თქვენი გულასაც და დავდივარ და ეს ფეხანა ისეთი არის როგორიც არის ეს განპირობებულობა არის ორივე ერთეული ხაი რას ნიშნავს რომ ასე ვთქვათ თუ რელიგიურ ასპექტში რომ შეხვდეთ ღმერთი რომელმაც შექმნა სამყარო აი ყველაფერი რომელმაც შექმნა სამყარო ძალით ამის დიდი და ღმერთი რომელიც ჩემშიგნით არის როგორც რა ვიცი მე სინდისი უშინაგანასი გასტა უსპეტაკესი ჩემში ჩემზე მეტი არსობრივად ერთეულიო როჟა ماشي გამოდის ეგეთი რაღაცა რომ თუ ჩემში მე გრძნობაში ვერ მიყვია და ვერ გადამეწყვეტია რაღაცა უნდა გამოდე და გარეთ ვიკითხო და თუ მე გარეთ რაღაცას ვუყურებ და ვერ მიპასუხე ეს როგორი არის ამის პასუხი მე შეგნით უნდა ვეძებ. ოკეი? ჰმმ. ხედავთ ხო? და ის რაც ამას ესე აკეთებს ეს არის სწორედ ჩემი ტრენირება იმაში რომ მე ვიაზროვნო. მე მგონი ახლა ვიაზროვნო კრიტიკულად. ჩვენ შეგვიძლია გავშიფროთ ეს აზროვნება რა პროცესი არის, სადაც გრძნობა და ფიქრი შემოდის როგორც პროცესუალური ინგრედიენტები, რომლებიც ერთმანეთში არის აზავებული, ჩაზავებული და ამათი აქტებით ეს უნდა მოხდეს. კრიტიკულობა ნიშნავს იმას, რომ ცნება უნდა დავტოვო კარებს გარეთ და მე ამ ოთახში რომ შემოვიდივარ, აზროვნების ოთახში რომ შემოვიდივარ, მე ვაში ცნების ხათრით არ უნდა ვიფიქრო არაფერი. მე ცნება თავისუფალი უნდა ვიყო იმისთვის, რომ აქ შემოვიდო. და მე უნდა კრიტიკულად ვიაზროვნო. აი რა, ჯიმატი მე ჩავაპარო რა. ჯიმატი ნიშნავს, რომ ესე იგი რა ვიცი მე რაღაცა ამოცანები უნდა გამოვიყო. ხან ერთი სადარი განსხვავება ქრისტიანობაში როგორც ცნებასა და როგორც რელიგიაში. ქრისტიანობა ეს რა თქმა უნდა არის. რა თქმა უნდა სწორედ ამას ნიშნავს. მაგრამ როგორც კი ჩემი სადაც შემოდის რელიგია ერთი რომ შენ თითმელი კი არ უნდა შეხვიდე უცნებო გარემოში, სადაც შენ კრიტიკულ აზროვნებით ჯიმას ჩააბარებ. არა, პირიქით დაიკიდე ეს შენი ჯიმატი, დაიკიდე კრიტიკული აზროვნება, შვილო ჩემო მოდი ახლა უცხოს გასწავლე. და ის უკვე მეტყვის რომ ავტორიტეტი გახდა ამის ავტორიტეტს უნდა დაახდეს. და მან უკვე ეს ავტორიტეტი, უკვე კონფლიქტი გამოდის ავტორიტეტებსა და კრიტიკულ აზროვნებას შორის. და ეს თვისობრივად არის ფაქტიურად მე რომ ვიტყო, ნიტოს ის რომ არ არის ქრისტიანული, ეს თვისობრივად არის ანტიქრისტიანული. მე რომ გეუბნება რომ შენ შენი სიტყვებით აზრის მოშორებას გავს, რაც აღმოსავლეთში აზრის მოშორება და მედიტაცია, ის რასაც შეიძლება რომ მოდილოცოს გასწავლის სიტყვაზე იესოს ლოცვა, აზრის კითხავენ. ანუ იესოს ლოცვა რაც არის, რაშიც ბერებდეთ.
როდესაც შენ ტურისტულად მიდიხარ და როდესაც ამ გარემოში ვარდები, სადაც ვაფშე აზრი არ კულტივირებს, ხო, და პირდაპირო ჩავარდები სიყვარული როგაზერე კიდე თანამედროვე მაიკაზე. პირდაპირ ეგრე ჰარეგრიშაც რომ მოხდება. ხო, მომენტალურად შენ გაგებით რომ პირო ფიჩო საბოდოა ჩემ. ვაიმე გავედი ასკალში ხიბლი, ხიბლი? ხო, ხიბლის ელემენტი არის იმაზე რომ ექსპრესი, ანუ შენ მესა და გარეთ გამოხატულება შორის ეხლა ვიღაცა ქართველები არ იყურებენ ეხლა რაღაცვია რაღაც და აჯაჯული დაჯაჯული დამდიხარ და ვაფშე ტანკლა ტუნკლი შეგირე ბოლომდე ექსპრესიაში გამოუშვე ფარს გამოუშვე ისე რომ ყვინდა რომ ვიღაცა ნასკიანი ხალხი დადის შენზე უარესი ფერა და იმათა შეტორები იფსელორები ხარ ესე იგი რაღაცები დადიან გამიდეს მიყვირის ხომ, მაგრამ აბა დარჩი იქ ერთი წელიწადი გახვალ იმადო ხმოილით ჩერზე. იმიტომ რომ გარეკეშნა, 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 გარეკეშნა. ერთ რაღაცაში არ გეთანხმები. მაგრამ მე რა ვიცი, ანუ როდესაც ყოლაბარატი რომ ლოცვა და ანუ არ ვეთქ რომ ეს კონკრეტულ ლოცვას გულს ხომ რა ჩემს წარმოდგენაში ზოგადად მედიტაცია და ლოცვა აბსოლუტურად ერთია იგივეა, კი. აი აქ შემო აქ უნდა გავჭედო. აი სწორედ მედიტაცია. ოღონდ ანუ რო ეს ავიღოთ ანუ იდეაში და არა ფაქტობრივად როგორც ხო შეიძლება. აი შეთქვი სად არის განსხვავება, რომელიც არის healthy meditation and unhealthy meditation. იმიტომ რომ მე ვაუბრო unhealthy meditation რო აიღო, იმინა დახვალ ზეროზე. რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავს ეს? გასამზები რა. უაზროდ როდესაც ა უაზროდ რომ გაუცნობიერებს რა. უცნობიერ, აფასა რომ კითხულობ. და სადა რომელიც აგერ ქრისტემ. შტაინერს როდესაც კითხულობ აი ეს პირდაპირ აბსოლუტურად იგივე არის მინდა კითხა. უცნობიერ შტაინერს ახლა მე მიუხედავად იმისა დიდ პატრიოტი და ჩემი შტაინერი ეს არის პროვოკატორი იმისი რომ მეაზროვნება. ზუსტად. ჩავიწერო პროსტა. ჩემი კითხვა. ეს იმასაც გავაკეთე რაღაცა წავიდეთ იმაში დორნაში გეოტერმში რომელიც არის ზუსტადერის ანთროპოსოფიის ძოფიო ცენტრი რაღა ბრინდაონში ყოფილიყავ და რაღა იქ კიდები დადიან ეს ჩოსკები დაწერენ ტუბლები დაწერენ იმით და ეს რუსხავს ეხლა რომ შე იმას არ გავაღიზიანოთ ჩუმად ვილაპარაკოთ რა და რაღაცა ეგეთი დვიჟენიები აქვს ოკეი მაგრამ ბიუროკრატია შეიძლება ზუსტად ჩვენ რასაც გვანცა რასაც ამბობს ის იესოს ლოცვა სულ სხვა მიზნობრიობით არის. ეს არ არის გაუცნობიერებელი პროცესი. იესოს ლოცვის არსი ზუსტად ის არის, რომ ეს ბერი, როდესაც მუდმივად იესოს ლოცვას ლოცულობს, ამ დროს შენ რო გელაპარაკება, ის ზუსტად იმ მომენტს იჭერს, რომ გარედან აქვს ჩართული კამერა. მე და შენი თეზები ნახეთ და დავაპირისპიროთ. შენ ამბობ რომ ლოცვას როცა ლოცულობ ბერი ის გადის კანალს. ეხლა ნახე მე პირდაპირ ჩოტკაც მინდა რომ გავამიჩნიო რაღაც. მე გეტყვი შენ მარიკა. ნებისმიერი ტექსტი რაც შენ გამიხარდება, წინადადება აიღე, იმეორე 200 ჯერ და შენ გამოკლიავდები ბოლში.
არა, ეს ბერები არ ქლიავდებია. თუ გინდა იყოს იესო ქრისტე მოდი აგერვარ, აი რაც გინდა თქვი, შენ თვითონ გამოიწოლე ქრისტესაც რა არა. ორასჯერ გაიმეორე, თუ აზროვნებას არ მიაყოლ. კი. შენ ბოლოს იქნები, ხო და მე მინდა რომ ეხა მეორეთ. რაც გინდა ის თქვი, თუ გინდა თქვი ფრაზა რომ სატანა მე ვარ შენ, ოღონდ თქვი ცნობიერად და შენ გახდები ღმერთი. საქმე იმაში კი არა რა ფრაზას იძახი. საქმე იმაში არის ცნობიერად იძახი თუ არა ცნობიერად. ამაზია საუბარი. მესმის რასაც ამბობ. და რაც გინდა პერფორმე თვითონ ცოდვა რო აკეთო, ეს კიდე და ძილა ის საზნაცელა თვითონ იცოდო, ეს ნაბაროდ ეს ლოცვა. იცი ამიტომ ვამის ისე რომ ლოცვა განისაზღვრება და ლოცვის მადლი განისაზღვრება იმით თუ რას ლაპარაკობ ტექსტს. მაშინ თქვა რომ ვაჟის პატრონს უბედურს იმიტომ რომ ვერ გაგიგია, ვაფშე ვერც ქრისტე და ვერც ბუდა და ვერც აღშტავაკრა ვერ აღმოგიგია. შენ ვერ გაგიგია შინაარსი და ფორმა როგორ განასხვავებ მაინცაგან. ვაფშე მიწას ვერ აცილებდი ხარ. და თუ შენ გესმის სადარი ფორმა და სადარი შინაარსი და შენ აკეთებს შენს იდენტიფიკაციას შინაარსთან და არა ფორმასთან. ფორმით ნებისმიერ ვერ მოგი მითხარ თუ მე სატანებში წავალ კაცო და იქ ვიქნები ჯიგრები ხარ და ისინი მეტყვი რომ ვაა კაი კაცი ხარ მოდი მოდი ჩვენ. აი მიხდიარი აი რა ვიცი მე იმაში აქვია. გერმანიაში წავიდა დისკოთეკაზე შევიდა და ვირა თემი ბაშკები რო არიან ხოლმე რა სატანისტები რო არიან. კეთილშობილი თვალებით რო იყურებია ხოლმე. იმას თვალები ხა მეჩვენია ვრინდავონის თვალებს. იმიტომ რომ უბრალოდ მე ერთი მომენტი მაქვს დაფიქსირებული, როცა ბერს ელაპარაკები. როცა ბერს ელაპარაკები, მე პირადად რაც ჩემზე მაქვს განცდილი რა და რაღაცას ვეუბნები და უყვები და შეგრძნება მაქვს, რომ ადამიანი არ მისმენს. ხვდები რომ ის ნახევარი ტვინით არის სადღაც სხვა კანალზე შეერთებული. და ნახევარი ყურით მისმენს და ხვდები ისეთი შეგრძნება მაქვს რომ თითქოს არ მისმენს და მომიბრუნდება და ზუსტად ისეთ რაღაცას მეუბნება და ისეთ პასუხს მეუბნება რომ ამან ეს საიდან იცის ესეთი შეგრძნება მაქვს და ეს მე მგონია რომ ეს არის იმის შედეგი რომ როდესაც ის ნახევარი გონებით ლოცვაშია და ნახევარი გონებით გისმენს შენ ზუსტად ის ცნობიერების წერტილი კარგად აქვს ჩართული მაგ დროს რომ შენს აზრებში ბოლომდე კი არ შემოდის და კი არ იძირება შენს გავლენაში და იმ გარე ფაქტორის мотиваცია რომელიც მის აზროვნებაზე მოქმედებს მაგისგან თავისუფლდება გარედან კამერა აქვს ჩართული და ისე გისმენს რომ შიგნით როლში არ შედის იმისათვის რომ ცნობიერად გარედან უყუროს ამ პროცესს რა. მე ვთქვა რომ რასაც შენ ამბობ ამ შემთხვევაში მე კომენტარს ვერ დავაკეთებ, იმიტომ რომ შენ ამბობ რომ კონკრეტული ბერი კონკრეტულად წინ რაღაცა ეს ძალიან ჯანსაღად გამოიყურება ყოველ შემთხვევაში ესე იგი როგორც შენ ყვები აქ საერთოდ ვერაფერზე ვერ მე ზუსტად იმას ვამბობ რომ ზუსტად ესე უნდა იქცეოდეს ადამიანი რომ ის რეალურ დროში იქ და იქვე უნდა იყოს. ხო, ზუსტად ამას. შენ შეიძლება მესმის რომ შეიძლება ეს გარდა გამოიყურებოდეს რომ მე არ გისმენ, იმიტომ რომ მე სადღაც სხვაგანა ვარ. ფასეს ვისმოდა იგივე ის ნასკიანი კაცი ყობოდა რომ ის რამაკეშა მომიდა ტიპი მოვიდა რას უყობოდა და ეს არ მისმენდა ეს კაცი რა და ესე იგი ამ დროს ამას ესე იგი სრული კონცენტრაცია ქონდა თავის რაღაცაზე რომ ტიპი რომ გამის დაყოლოს რომ ვერც აღჩევს. ანუ გასაგებია ეს ყველაფერი. მაგრამ ამავე დროს მაინც უნდა თქვა რომ შენში სად არის ის რომელსაც ეჩმი გაუშვება რომ ეხლა ეს ტიპი მე ზაგატოპებს პასუხობს თუ რეალური მარიკაა განიცადა და იქიდან პასუხობს. მიხვდი ისეთ პრობლემას. იმიტომ რომ ძალიანაც ადვილია რომ ანალოგიური ამბავი შეიძლება მოხდეს, აი ხა უცებ რო განახო მაგალითად საი ბაბა არის ინდოეთში ეგეთი რა შარლატანი როჟე არის რაღაცა იდიოტი როჟე არის გასახევია რომ შემოდა დღეში სამჯერ პროპლემტიკის გულის მე რომ ვიკითხო და მას ახალხი მოდის და საიბაბას იკეთებს ვენებში და მე განახებ კიდე ინტერვიუებს ხალხი ეცხობა ამაზე რეები გაუკეთა იმაში რომ გული გაგვიდეთ კრიმინალიათი რომ ვაინე მისი ლექციები და მისი რაღაცა აი უცებ ახლა უყურებ რომ აი ეს ახლა ეს ხალხი რა უნდა გამოაქვს მუნიციპალური გაქანებული კაცი მე ვა აგერ თავი მუნიციპალური ხო და შენ უყურებ ამაზე ტიპები 33000 წვილი დააქორწინა ტიპმა ისე რომ ტიპები ერთმანეთს არ ისწრებენ ენა ერთად ერთად
ხდები, ანუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ საუბრობთ ისე უსერიოზულეს მომენტზე, რომ ისე აპკივით გადაგეთარება ცნობიერების წინ რაღაცა მომენტი, რომელიც დაგიბრუნებს ფიდბექს და გეტყვის, რომ ვაიმე შენ ხარ, შენ აი ხო განიცადე, როგორ ჩავიდა ღმერთია ეგა. და ანუ დაეგეთ პორჩი ხარ. ყველაში, ანუ ეს არის რაც ყველაში. რავიგეთო ეს, ანუ ხოთები ხარ, ვრინდავანში რომ მივდივარ და იცახებს რო უყურებს, ეხა ჩვენ წვდებით გარედა რომ ამათ ვერ გონიათ ვიდეო, რაღაცა ხო გავიგეთ ეგ ამბავ. ხო, ან რაღაცა ინდოელ მათხოვებს რო უყურებს, აი ტიპი არის რომ ვაფშე, ესე იგი სადარი ტიპი ვაფშე. ამ იმას გონია რომ he dissolves into infinity. He dissolves into the deep shit. მაგრამ ის ვერ ხდება. აი რაც ჩვენ სწორად აღვნიშნეთ იმაზე რომ ის რასაც შეუძლია ამ ასაკიდან გამოყვანა ეს სწორად თავისუფალი ნება. იმ უნდა დაიჭიროს თავში რომ სადარი ჩემში აზრი რომელიც არ არის დეტერმინირებული არაფრით. არანაირი ავტორიტეტი. მიხდი როგორ თქვა, ანუ რეალურად მე ვთქვა ეგეთი რაღაცა. მარიკა რომელიც უყურებს ბერს და რომელიც ამბობს რომ ბერი და რას ვერ ჩამბეს ეს ბერი შეიძლება იყოს ლამის იდეალური. იდეაში თქვა. მაგრამ კითხვა იმას შეიძლება არის ბერი კარგი ტიპია თუ ცუდი ტიპია. ვიყოლეს ეგეთ რაღაცას ჯო. მარიკას შეუძლია თუ არა ეხლა აი ეს კანალი, ეს შტეფსები, რომელიც ბერს უკავია და ჩავთვალოთ რომ იდეალურად უკავია და იმაში არის სასუფეველოში არის შეერთებული. ამ კანალზე 20 უკაცრავ ერთი დაიწიეთ და შეკანალი მომეცი ამ შევიჭობ ახლა მეც. და პირდაპირ შეშ, ანუ მან იგრძნოს არა ბერი სიტყვები, არამედ პირველ საწყისში საიდან მოაქვს ამ ბერს ეს სიტყვები და გააცოცხლოს ეს სიტყვები პირდაპირ მის სულში. ზუსტად ეგ არის, ზუსტად ეგ არის. ოღონდ ამას გრძნობ მათთან შეხებით. მე მესმის ეხლა ესე იგი ამ ინტიმური იმაში მე ცხურს ვერ ჩაყო, ფიქ ჩემის სივრცე არ არის. მე თადეთი ვაპარაკობ იმას რომ ეს პროცესი, როდესაც თუ გინდა შენ რომ შედგეს, შენ მოგიწევს ერთის მხრივ იყო კრიტიკულად მოაზროვნე. და კრიტიკულად მოაზროვნე ბარი. და ხშირად მიკამათია მამაოსთან რაღაცეებზე. ის იმეული რაღაცა. კრიტიკულად მოაზროვნე ის რომ მე ხარ რა. აი ხო დაიცვა ეს პოზიცია. აი და შენი ავტორიტეტი რომ მოვა, რომელიც აი იმის გულისთვის ახლა ფანჯი და გადახდებოდი, ხდები რომ ის ღალატობს ინდის. და შენ რა უნდა ხნა? შენც უნდა მიყვა იმას იმიტომ ავტორიტეტია. მე ვთქვი, ეს დილემა ყოველას დაგვიდება ცხოვრებაში. აი ჩვენ ცხოვრებას ვერ დავამთავრებთ ისე რომ ჩვენი მამების, დედების და უახლოვესი ადამიანების წინაშე შვაში ჩადგება ქრისტე და ისგეთოს რომ мама თუ მე ყველას მიმართ გაიგეთებს ამას რა. ხოთები ეს ძალიან შინაგანი მომენტია და არ თუ სიფხიზლე შე ნატრელი როვანი არა ხარ ამ იმაში. ისე გაცული ამას რომ პეტრე და მამლის ხივილი კი არა, სულ 30 ვერცხლში კი არა და 39-ად მისცემ, ოღონდ დროზე მაინდა 29. აი ამაზეა საუბარი. იმაში რომ დავყოცოთ ამ პირობებში. მაშუკაში იმიტომ იუდას მე ვარ უფრო. ხო, დრო შემდეგი მოდი, გადმოჭიქ. აა ძალიან დიდი მადლობა ჩვენი. ესე თამაი პირველი ექსპერიმენტი იყო ერთი რაღაცა და თან რომელი ეს მაუშაგრია. კარგით. ჩვენ ესეთი ხუთოსნები არ ვართ. ჩვენ ცოტა დედა აზრებზე ვივარჯიშეთ ხუშინ. ყველა მოკლედ რაც დავინახეთ რაღაცა მოგიყვებით. სწორედ ესე ბმები ახლა რა თქმა უნდა ერთი კაცის დაწერილია და ძალიან კარგი ის მაგალითი არის აი ეს ქვის დაგორების თემა რა და ქვა მაგალითად ფიქრობს რომ შეიძლება თვითონ მიგორავსო მაგრამ რეალურად ეს უკვე ჩადებული მასში იმპულსი არის რომელიც მას ამოძრავებსო და მთელი მოკლედ ეს ჩვენ მოკლედ მესამე თავი ანუ არის ზუსტად აი ამ იმპულსების განსხვავება საკუთარი თავისგან ანუ თავისუფალი ნებაც აი ეს პიროვნება რაც კი შეიძლება იყოს რომელიც შეიძლება გაყორო აი ეს რაღაცა არის განსაზღვრული წინასწარ შენ თქვა ფსიქიკა და შენ ბიოლოგია რომელიც რაღაცებს გაძალებს და მეორე რაღაცა ის
რაც თვითონ შეუძლია გადაწყვიტოს და შენ შეგიძლია მართო. ანუ ის რო შენ უკვე დაქანებული ხარ და ეს მოდიხარ, ამას შენ არ მართავ, ეს გარემო აკეთებს ამას. მაგრამ აი რა არის ის, რასაც შენ მართავ. და საერთოდ აქ ბოლოს ამბობს ესეთ რაღაცას და ჩემს სულს თავში სათქმელი არის, ანუ ფილოსოფიის ამ შემთხვევაში, ანუ ამოცანა რა არის ფილოსოფიაში, საკითხი რა არის. თუ ადარებს ანუ ამ შემთხვევაში ის აი ღმერთის მოცემულობას, ღმერთი რასაც აკეთებს, აი ფილოსოფოსის ისა, არის ესეთი ტიპის სხვაობა, რომ ღმერთმა ამ შემთხვევაში არაფრისგან შექმნა რაღაცა. ხოლო ფილოსოფოსის ამ შემთხვევაში მისი დანიშნულება არის, რომ კი არ უნდა შექმნას ამანეს რაღაც, ამ უნდა გაიგოს. ანუ აი ეს სამყარო შენ რო ხარ, შენ რო ხარ შექმნილი და ეს სხვა რაღაცები რა არის ეს? და ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ანუ ამისი დანიშნულება შენ რო აი ეს კი არ არის, რომ შენ აუცილებლად ახალი რაღაც კონცეფცია რაღაცა შექმნა რაღაცა, რომელსაც მერე თქვა დამაჯერებლად გამოიყურება, არა. შენთვის თავარი არის და ამაზე იდავან, მაგალითად სხვისი კონცეფციები შექმნილი რაც არსებობს უკვე, რომ ამისი განხილვა დაიწყო. არამედ იგრძნო ის მომენტი, რატომ არის ეს ასე ვთქვათ. და ჩვენო საერთოდ სანამ დავიწყებთ საერთოდ რამე ტერმინ შემოვიტანთო, რამე აზრსო რაღაცას განვიხილავთო, უნდა ვიპოვოთო წერტილიო, აი ეს წერტილიო, რომელიც აი ამ ახსნასთან, ამ სამყაროს ახსნასთან, თო ყველაზე ინტიმურ მდგომარეობაში არის ჩვენთან, რა ყველაზე ჩვენი შინაგანი არისო და რაზეც ყველაზე მეტი შეიძლება ჩვენ ვიცოდეთ და ყველაზე მეტი შეიძლება ნაგრძნობი გქონდესო. და იქ იყო ესეთი მაგალითი, აღარ მახსოვს ვიღაც ის არის, ან მომეცის საყდენი წერტილი და სამყაროს იმას ვიზა თქო დავძრავა. და ზუსტად აი ეს წერტილის პოვნა არის ყველაზე მთავარიო, სადაც ანუ აი ამ წერტილს რაღაც იპოვე და მე იქიდან გახვალყოს უ ყველაფერს დანარჩენზეო. და ხა რა ხო და ამისთვის ეხა ეს წერტილი სიმართლე თუ ჩემ ინტიმურობით არ დასტურდება, მაშინ რა ასე ვერ ყოფილი. ეს ისე რომ მეორე გუნდი ეგეთ რაღაცა, რომ ისე რა არის ერთ თქო ეს თეორია, რომ აი ყველა რელიგიაო რომ დაფეთხო მამეთ ერთი არისო და იმაზე შეთანხმდებიო და ნახე ხა შენ კიდე რასამართები ხარ ამ შემთხვევაში, რომც რელიგიები ყველა რელიგიებმა გაციო თავისი ბიუროკრატია როგორც შენ თქვით და შეთანხმდნენ თეზაზე, ეს თეზა თუ ჩემში შიგნით არ რეზონირებს, მაინც ამ ძედა ცოტი ეს ვიშენ. აქ ძირითადად ლაპარაკი არის ფიქრზე, ანუ ის ბერკეტი, რომელიც ასე ვთქვათ სამყაროს ამოატრიალებს, უნდა იყოს ფიქრი. ეს არის ყველაფრის საწყისი. ანუ ისევ ღმერთთან ცოტა სიტყვას დაკარტავ, ისევ ღმერთთან რო დაუბრუნდეთ, ანუ აქ ანუ თვითონ თავს ქვია ფიქრი ცოდნის სამსახურში ესე. და ვამბობთ, რომ ფიქრი არის ყველაფრის საწყისი. ანუ მიუხედავად იმისა, რომ როცა სამყარო შექმნა ღმერთმა, შექმნა ისე, რომ ვთქვათ, ჯერ შექმნა ცნობიერება, იმიტომ რომ ანუ ამაზე კონტრარგუმენტი უთხრეს, რომ არ შეიძლება საწყისი იყოს ფიქრი, იმიტომ რომ შენ უნდა იყოს ცნობიერი იმისათვის, რომ იფიქრო. ეს პასუხობს, რომ შეიძლება ღმერთმა ქრონოლოგიურად ესე შექმნა, რომ ჯერ შექმნა ცნობიერება და მერე შექმნა ფიქრი, მაგრამ იმისათვის, რომ შენ მოაჩინო ცნობიერება, უნდა დაიწყო ფიქრი. ამიტომ ჩვენთვის ფილოსოფოსებისთვის საწყისი არის ფიქრი და არა ცნობიერება. კიდე ანუ ესეც ამ შემთხვევაში ცნობიერება ჩვენთვის არის რაღაც მოცემულობა არის, რომელიც შენ უნდა მიხვდე, რომ შენ ეს გაქვს. და როგორ უნდა მიხვდე, რომ შენ ეს რაღაც ცნობიერი გაქვს, ცნობიერი შენი შემადგენელი ნაწილია ცნობიერი და აი ამისი მიხვედრა ხდება დაფიქრებით ამაზე. და ფიქრის შემთხვევაში აქ კიდე ანუ ფიქრი ისეთი სიტყვა არის, როგორც უნდა სიყვარულიან ძალიან ბევრი რაღაცა ყოველას თავისებურად რაღაცა ესმის. ყველა და ამ შემთხვევაში ფიქრის განმარტება, ანუ რომელ ფიქრსაც ის გულისხმობს, არის მაქსიმალურად არის დაწმენდილი ფსიქიკისგან. ანუ ჩვენ მაგალითად როდესაც ფიქრობთ, მაგალითად აი განვიხილავთ ჩვენ რაღაცა პროცესებს რა და რაღაცა ჩვენ დასკვნები გვაქვს და რაღაცა და ვაკვირდებით ჩვენ თავს, რომ რაღაცა ვთქვათ რაღაცა შედეგები გვაქვს სამყაროზე, რაღაცას ვფიქრობთ.
ეგო და შენ რო დაიწყო ამის დაკვირვებაო რო გაანალიზება მაგათი ეს ფიქრი როგორ მიხვედი და რაღაცაო შენ სულ არ ახარო იმ active thinking არის ანუ ჩართული იმ პროცესში იმიტომ რომ შენ ის იდეები შენ დიდწილად მიღებული გაქვსო შენი არაცნობიერი ფსიქიკურმა მექანიზმა ეგ უკვე ანუ სამყაროს აღქმასთან ერთად რაღაც გაინტერესებს რაღაცა ხატებს შენ თვითონ აგებ და ეს ხატების აგება ძალიან ისეთი თემა არის რომელიც რაღაც ხრივ ერთი ვთქვათ იდეებს გვაწვდის გარემო, მაგალითად ეს ისეთია, ეს ასეთია, ბავშვობიდან ვიზრდებით და მე მართლა ეგრე გვძნობთ, რომ ეს ისეთია, ეს ასეთია. მეორე მხარე არის პირადი ის გამოცდილება, რაც გვაქვს, ესეც უნდა უგუნებელყოთ, რომელიც არის ემოციური გამოცდილება. შენ რაღაცა ცეცხლს შეეხე, ცეცხლმა დაგწვა და ცეცხლი წუდია, მაგალითად. ან რაღაცა ადამიანებთან, რაღაცა მოვლენებთან, რომელიც ანუ ემოციურად შენ იგრძენი. და ეხლა რა განსხვავება არის აი ეგეთ ტიპის იმას, აი მაგათად აი ამ გძნობასა და შექმნილ ხატებს შორის და ფიქრს შორისო. ის ხოლმე შენ ამას არ აკონტროლებო. იმ შემთხვევაში, როდესაც შენ აი განცდა მაგათად სუნი არის, ხო, რაღაცა სასიამოვნო სუნი არის, თქვა და არასასიამოვნო. ეს შენ და უნებურად უკვე მოცემული გაქვს ეს სუნის განცდა. ასევე ის რაღაცა ხატები, რომელიც შენმა გონებამ უკვე ჩამოგიყალიბა და რაღაც იდეები, რომ ეს ისეთია, ეს ასეთია, აქ ესე უნდა მოიქცე და აქ ასე უნდა მოიქცე, ეგეც მაგის შენ არ გიკონტროლებია, ესეც თავისთავად შენმა ბუნებამ განგიპირობა, რომ სამყაროს აღქმის ესე ინსტრუმენტი დაგიპროგრამა და ის თავისი დაღიქოს და მე გაწვდის შენ მაგ სურათებს. მაგრამ რაც შეეხება თვითონ ფიქრს, არის ყველა ეს ფიქრი იმითი განსხვავდება ყველა დანარჩენი სულიერი პროცესებისგან, რომ ამ დროს შენ ხარ ჩართულიო, რომ ეს და უნდა განასხვავო ფიქრი, აი ესეთი ტიპის ფიქრს ეძახის იმ ჭეშმარიტ ფიქრს, როდესაც შენ აცნობიერებ თითოეულ იმას, რა ქვია, დეტალს, რომ ეს რატომ, რისთვის და მაგალითად რაღაცა კონსტრუქციას, კონცეფციას, როდესაც აგებ რაღაცის კონცეფციას, ეს არ არის შენი არაცნობიერად შექმნილი რაღაცა კონცეფცია, არამედ შენი დაკვირვებით და რომელსაც შენ შეგიძლია მართო, შენ ჩართული იყო ამის მის შექმნაში. და ეს კიდე ძალიან ისეთი რაღაცა მომენტი არის, რომ გადიხარ აი თავისუფალ ნებაზე, რომ აი შენი პირადი გადასაწყვეტი ამ ფიქრის მართვა, რა მიმართულებას ამას მისცემ. და ეს არის მთელი რაღაც ესეთი ეს ჩემი ეს პირადი რაღაც განსხვავება, აი ადამიანის ღირებულება რაც არის, არის ზუსტად აი ეს თავისუფალი ნება, რომ ამას შეუძლია ისე გააკეთოს, შეუძლია სხვანაირად გააკეთოს. და ეს თავისუფალი ნება არის გამოყოფილი დანარჩენი ამ მთელი ინსტინქტებისგან, რომელიც ჩვენ როგორც ფსიქიკაში არის თავიდანვე ჩადებული, ისევე არის ხელში ჩადებული. და მე კიდე ამ თავში იყო თვითონ ანუ განხილული პროცესი, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება ეს გააკეთო. და არის ორი რაღაცა თემა არის გამოყოფილი, ერთი არის დაკვირვება და მეორე არის ეს ფიქრი. და დაკვირვებასა და ფიქრს შორის არის ესეთი მიმართება, რომ ჩვენ როდესაც სამყაროს შესახებ, აი თუნდაც აი ეს ბურთის მაგალითი რა, ან ისა ჭექაქუხილის მაგალითი, ხო, რაც მოყვანილი იყო, რომ ჯერ ჩვენ ხედავთ მაგალითად გვესმის, ისა გვესმის კი არა, ჯერ ხედავთ ჩვენ გამოსახულებს, როცა ჭექაქუხილია და მეორე მოგვდის ხმა. შენ შეიძლება, მაგრამ შენ ამის შინაარს ვერ გაიგებ, თუ ეს შენ ცნობიერში არ შემოვიდა, შენ არ დაინახე. ანუ პირველ ეტაპზე შენთვის ხდება ამ სამყაროს რაღაც აღქმა, რომ შენ აკვირდები ეს ესეა, ეს ესეა. მაგრამ რატომ არის ეს ესე? ეს უკვე არის მეორე საკითხი და რომელიც არის ანუ ამ სინკინგის ნაწილი, ანუ აზროვნების ნაწილი. და ანუ მაგრამ ორივე ერთმანეთის გარეშე არის ფუჭი, იმიტომ რომ შენი ამოცანა თუ არის სამყარო ამოხსნა და საკუთარი თავი ამოხსნა, ესე იგი ეს უკვე მოცემულობა, ეს არის რეალობა. ეს კი არ არის ისეთი რაღაც, რომელიც შენ უნდა აი გამოიგონო შენთვის და ეს ესე იქნება. შენ თუ სხვა რაღაცას ხმნი, მაგრამ მე ვთქვა ახალ სამყაროს ხმნი, კი ბატონო. მაგრამ ჩვენ ისეთ რეალობაში ვართ, როდესაც ეს რაღაცა უკვე მოცემულობაა, გაგებს და შენ ეს უნდა ამოხსნა. და ეს რაღაცა რომ ამოხსნა, პირველ რიგში არის უნდა დააკვირდე. და ასევე ზუსტად დაკვირვება მიდის პირველადი არის ასევე საკუთარ ფიქრზე დაკვირვებაში, რომ შენ მაგათად რაღაც კონსტრუქციას აგებ, შეიძლება რაღაც ან ხატები გაქვს, რაღაც შენ წარმოდგენები გაქვს, მაგრამ ამასაც ჭირდება გაგება შენ ეს როგორ შექმენი, რატომ იიღე. და აქაც ისე პირველადი თემა მოდის, ეს დაკვირვების თემა, რომ შენ უნდა დააკვირდე შენ ფიქრს. და აქაც კიდე ერთი ის დეტალი არის, რომ ანუ მე არ შემიძლია ორი რაღაცის ერთად კეთებაო რა, ანუ თან მაგალითად ვიფიქრო რაღაც საკითხზე და თან ვიფიქრო ჩემ თავზე
როდესაც მე ვფიქრობო. ამიტომ ანუ ვაკეთებ დაკويرებას, ანუ ვაკეთებ ვაკეთებ ფიქრს. შემდეგ შეიძლება ანუ საკუთარ ფიქრს საკუთარ ნაფიქრზე ფიქრი კიდევ ცალკე მოდის, ასე ვთქვათ. ეს არის პროცესი, რომელსაც მე აანალიზებ ის ფიქრი, იყო თუ არა შენი, იყო თუ არა genuine, იყო თუ არა ასე ვთქვათ story. და ნამდვილი უფრო სწორად, ანუ როგორც გიორგიმ თქვა, ამ ფიქრსაც შეიძლება მოაშორო, რომ ეს ფიქრი ვთქვათ გამოწვეული იყო რაღაც ისგან, რომელიც არ არის მართალი და ამიტომ ეს მოვაშორეთ, როგორც ისო მივდივართ თავისუფალ ნებაზე, ანუ იგივე პრინციპია, ასე ვთქვათ, აქაც, რომ ამ ფიქრსაც უნდა მოაშორო ზედმეტი რაღაცეები, რომელიც მოგაწეპეს შენ და არა იყო შენი, რომელიც რაღაცეებმა განაპირობა. ეს ხო, მანდ ერთი ის იყო, ძალიან კაი მაგალითი ქონდა ეს, რა ქვია, ანუ ადამიანის შექმნა, ანუ ბოლოს რატო შეიქმნა ადამიანიო, რა და ბოლოს, ანუ ყველაფერი ხო შექმნა სამყარო მერთმა და ბოლოს ადამიანი როგორც მოაზროვნე არსება და მე ის აქ მერთმა თქვა რომ ისა, რა ქვია, მოეწონა რა ეს ისა. ანუ ჯერ ქმნადობა რაღაცის და მე მისი გააზრება. ხო, დაკვირვება, მერთსაც ეს მომენტი ქონდა. ხო, აი ჯერ და მე მისი შეფასება, ასე თქვა და რაღაცა ეს მსგავსი ტიპის პროცესი არის, როდესაც სამყაროს ახმაზე რა, რომ შენ რაღაც აკვირდები ის რაღაც როგორ არის პუნქტ და ამის შემდეგ მე მისი ინსაიტები შემოგაქ რა, ამას აცნობიერებ, ასე თქვა. ასევე იყო ის პასაჟი, რომ აბსოლუტურად ვეთანხმები დეკარტს, რომელიც ამბობს, რომ ვფიქრობ მაშასა და მე ვარსებობ, არსებობსო კონტრარგუმენტები, რომელიც მეუბნებაო, რომ ანალოგიურად შემიძლია ვთქვა, ვსუნთ, ქავან, თავდივარ, შესაბამისად ვარსებობ. მაგრამ ეს არ ეხმეანება მეს, ანუ ვარს, ანუ ვსუნთქა ვარ განაპირობებს მეს, არ მაგრძნობინებს მეს. ვაზროვნებ, ვსუნთქა ვერ ხვდება, რომ შენ არსებობ. ვსუნთქა ვერ ხვდება, რომ შენ არსებობ, ხო? კი, ფიქრობ განმაპირობებს მე. ფიქრობ მარსებებს, ასე ვთქვათ. ფიქრი ერთადერთი ის აქტივობა არის, რომელსაც შეუძლია საკუთარ თავი გააცნობიეროს. ან როდესაც ყველთა რაღაცას ჭამ, ან რაღაცას გძნობ, ის თქვათ ეს საკუთარ თავს ზემოდან ვერ უყურებს. და ანუ ფიქრი ერთადერთი აქტივობა არის, რომელსაც თავის რაღაცას აკეთებს, მაგრამ ამავდროულად შეუძლია საკუთარ იმას დაკვირვება და საკუთარის გაცნობიერება. და აი ეს მომენტი, რომ შენ შეგიძლია შენივე გააცნობიერო და დააკვირდე ამ იმას. ეს არის ის, რა ქვია, ანუ გადამწყვეტი, რა ის წერტილი, ის წერტილი, საიდან შენ შეგიძლია დაიწყო, რომ ყველაფერი რაც კი შეიძლება იყოს მართლა შენი და არა ილუზია. და მანდაც იყო თქვა საუბარი ჩვენ, რომ შეიძლება თქვა, რასაც უყურებთ, თქვა შეიძლება იყოს ილუზია ეს, ხო? მაგრამ ჩვენ ამ ილუზიაში, ამ რაღაცა სისტემაში ჩვენ შეიძლება დაიწყო, დავინახოთ კავშირები მაგათაც სხვადასხვა სხეულების ერთმანეთზე როგორ მოქმედებს და რაღაც ასე შემდეგ. მაგრამ ეს შეიძლება იყოს, არ იყოს რაღაცა რეალური, მაგრამ სადაც შენი მართლა რეალობა, სადაც შეიძლება ყველაზე დაიჭირო, რაც ყველაზე შეიძლება ინტიმური და ყველაზე მეტად განცდადი იყოს, არის ზოგადად ეს ფიქრი, რომელიც ერთის მხრივ მის მოქმედებას უყურებ პროცესს და მეორის მხრივ შეიძლება მას ზემოდან დააკვირდე ის თვითონ. და რაც რეალურად შეიძლება შეგვიძლია 100% თქვათ, რომ ეს ნამდვილად არსებობს, არის მხოლოდ საკუთარი ფიქრი. ანუ დანარჩენი ყველაფერი შეიძლება იყოს გამოგონილი და შეიძლება იყოს ილუზია, მაგრამ ის რომ ფიქრობთ ეს იმდენად ჩვენშია, ეს იმდენად ჩვენ ვართ, რომ ეს არის ერთადერთი, რაც შეგვიძლია თქვათ 100% რომ ეს ნამდვილად არსებობს. ესევე მე ვარ ის, რაც ფიქრობს, კი. ონაი მაგ ფიქრიც უნდა დაიჭირო. მოდი ეს პატარა ანალიზი გავაკეთოთ, რა მე რაღაცები ვიცი. ეს პირველ შეხედვას ვაწყობი, რომ რეალურად PhD-ის დონე გონიან ფაქტორში იქნება, მაშინ როდესაც ჩვენ არამარტო წავიკითხავთ რომელი რაღაცა ტექსტს და ამას უბრალოდ მოვყვებით, არამედ როდესაც დავაპირისპირებთ რაღაცებს და ან საერთოდ ან გასხოვებს ვიპოვოთ, იმიტომ რომ მაშინ ცოცხლდება უკვე, როდესაც ჩვენი ფიქრი და აზროვნება რა. აი მოდი მე გავახმოვნებ, რასაც ამბობს აკვაიტები და დატა, მოდი ისე ნახოთ ახლა როგორ არის. აგვეთანაც ეგეთი რაღაცა, რომ ის mind არის სხვა, consciousness არის სხვა. Mind არის რომელიც ფიქრობს. და ეს mind უცებ შეიძლება გაქრეს, როდის და ჩაგეძინა. და არის sleep without dream, ესე იგი dreamless sleep და ზირი, როდესაც ხედავს სიზმარს. როდესაც მე საზრუნობა ჩაქვა. და არის სიფრთხე, როდესაც აზრუნებს. მაგრამ ის რაც მართლა აცნობიერებს, ის არის მეოთხე.
ამიტომაც ინდრა მეოთხეს ეძახიან ტურიან, რომელიც ნიშნავს ინდურად მეოთხეს. Და ეს მეოთხესთან მიწრა დაკავშირებით იქნება ეგეთი რაღაცა, რომ თუ კი რამეს დაკვირვება შეიძლება, შენ ის არ ახარ, შენ ხარ ის რაც აკვირდება, including mind. ხელი? ხელი? მე არ ავარ. კამერა? მე არ ავარ. ოთახი? მე არ ავარ. ბანცა? მე არ ავარ. ჩემი აზროვნება შემიძლია დავაკვირდე ჩემს აზროვნებას. ხო? შენ ამბობ კი? არა, ამ არა? აქ არის პოსტფაქტუმ შეგლია დააკვირდება ამ შემთხვევაში რომ შენ იაზროვნე და შენ მიხსენებ რა იაზროვნე და იმის ანალიზს აკეთებ შენ თავს წარსულში შენ ამ პროცესორი ერთი არის და ის არის რომელიც ჯერ აზროვნებს და მე აზროვნებს იმაზე რომ იაზროვნა მაგრამ ეს თო ჩვენ ერთი არის კი ადვაით ამოს რომ no you have mind which thinks ანუ არის გონება რომელიც არის ჩართული იმაზე რომ ეს ამანი იბორიალოს და არის ის, რომელსაც ჰქვია ისტორია, ანტურია, რომელსაც შეუძლია დააკვირდეს, რომ ეს რაღაცებს ვიჟენებს. და ისე უნდა რომ ვაიშენ პატრონს რას ფიქრობ მან. ხო? და ესე იგი, ეს ყველაფერი თავდება იმით, რომ რეალურად შენ ხარ ეს. ეს დანარჩენი არის ილუზია. სხვა სიტყვები არის ფაქტიკეს მასიტყვებია გერმანულად მიყვებით იქ ინდურად არის მოყოლილი ეხლა მაინტერესებს შენი აზრი ეს ორი ხეზა განსხვავებულია თუ არ არის განსხვავებული არა ერთზე იგივე არის აბან კაშიკაში ანუ შენი მე როგორც მაგათ მეგიყურებ შენ ხო შენ როგორც ეს რაღაც კიდე სხვა ფიზიკური რაღაც შეეული რაღაცას შემდეგ. ხო ეს თუ ილუზორული არის, იგივე შეგვიძლია ვთქვათ, საკუთარ სხეულზე შემიძლია ვთქვა იგივე, საკუთარ ტვინზე შემიძლია ვთქვა იგივე და ასე ვთქვათ აი ეს ტიპის რაღაც ინსტინქტებზე, რაც ისე ჩადებული არის, რაც ჩემში არის, რასაც ანუ ვერ ვცული მე ამას, ეს რაღაც ეგეთ მოცემულობად მაქვს, რა მე რაღაც სამყაროში ჩავარდი და იქ სამყაროში არის ეგეთი მოცემულობა რა და მათ შორის ჩემთა ყველაზე ახლო მოცემულობა შეიძლება ჩემი შეეული იყოს და რომელიც ასევე მოცემულობა არის. მაგრამ მე სადაიდანაც ვიწყები პირად მე არის ის სადაც აი ამისგან არის გახლეჩილი რომელიც აი ამ ყველაფერს შეუძლია შეხედოს და ამ კონტექსტიდან აი ამ შეხედვის მომენტიდან გინა შენ გიყურებდე გინა საკუთარ ინსტინქტებს უყურებდე ერთი ორივე შეიძლება თანაბრად ის იყოს ილუზია იყოს ასე ვთქვათ მაგათ მოსახედიდან და აგაცა ზუსტად ეს ფიქრის თემა რაც იყო აი ამას რაც ვთქვა თქვენ ვარ გეგონოთო ვისაო მე ეს რო გამოსცა ციგნი მე ედიტი გაუკეთა ახალი მასში არის ეს რომ ზოგსო ეგონაო ეს იმას გულისხმობდაო ან აი რაღაცა ხატები ბავშვობაში რაღაცა ეგონა და რაღაც ზოგადი წარმოდგენები აქვს ეგ ის ფიქრი არ არისო ეგ არისო შენმა ილუზორულმა ილუზორულს არ ხმარო ანუ ერთ შემთხვევაში თუ ვიტყვითო ილუზია არისო მაგ შემთხვევაშიო ეგეც ილუზია იქნებაო რა ანუ გაჩინე რა მოცემულობაში ჩავაგდებთო მაგრამ შენმა უკვე მოცემულმა ფსიქიკამ ეგეთი ისინი შემოგთავაზაო რა ქვია მაგრამ ეგ არ არის აზროვნება აზროვნება არის ის რომელსაც შენ მართავ რომელიც თავისით კი არ არის გამピრობებული რომელიც შენ ხელში არის და შეიძლება მასაც თქო მიმართულება მისცეო და ამ შემთხვევაში ეს დამკვირობელიც ეგ არის ვისაც ვინც აკვირდება იმას რაც მისგან არ არის გამピრობებული და რაც უცხო შეეული ასე თქო ანუ ფიქრი არ არის შენი და აზროვნება შენია. ინდურა ფიქრობს და ესე ჟღერს. ეს რამდენად თემადელ ქართულ ტერმინებთან ახლოს მოდის არის, მაგრამ სანსკრიტული ის არის, ესე იგი ტურიე, როგორც დაჟე სახელიც არ აქვსო, დაჟე pure consciousness კი ეძახება, მაგრამ იდეაში თქმობა რომ სახელი არ დააყარა, იმიტომ რომ ის იმდენად მაგარია რომ ის სახელობას. ეძახება მარტო მეოთხეს. და ის მეორე რომელიც ანალიტიკურად ფიქრობს. რუდოშტაინერის ხა სხვა ლიტერატურა რომ ამოვყო, იმას ეძახის დუშა რასუდოჩნაა. ანუ დუშა რასუდოჩნაა ეს არ არის ის თავისუფალი და იმას ეძახის სამადოხს. თუმცა ეს ორი განსხვავება აქვს. ამ წექსში შეიძლება პიროპესი არ ჩანს, იმიტომ რომ ამ წექსში მისი ამოცანა სხვა არის. ამ წექსში ამოცანა არის ის, რომ დაგაჭერინოს რომ შენ მე, ანუ შენი რეალური მე, მარტო შეიძლება იდენტიფიცირებული იყოს რამე ისეთთან, რომელიც თავად აზროვნებს. და აზროვნება მისთვის არის ეგზისტენციალური ფორმა. ანუ ის კი არ შვება, იმიტომ რომ ეს შვება. არა, ეს ამის შვებადობაა თავისი არსით. ანუ ფიქრი და აზროვნება გამოდის რომ ადამიანის ეგზისტენციალური მომენტი, როგორც ახლა მარანდო თქვით რომ კითხვის დასმა ეს არის ადამიანის ბუნების ემანაცია. ასე რომ ადამიანის ბუნების ემანაცია არის აზროვნება. აზროვნება კი არა, ეს observation. ანუ აზროვნებით მე შეიძლება აგური დამეცას თავში და ვაიმე ვერ აზროვნებდი მაგრამ მე
მეორე დღეს ხვდები, რომ ამ გონება დავკარგე. ანუ გონება ქონდა დაკარგული, მაგრამ მიხვედრა იმისა, რომ გონება ქონდა დაკარგული, ის მაინც ოცხალიას. ანუ ის რაღაცა ტოჩკა არის, ამაზე, ანუ დამკვირვებელს ეძახიან ამას და არა გონებას რეალურად, რა. მე მგონი რომ უბრალოდ სწორი ტერმინი არის, მაგრამ რამიშნობა ტერმინს თუ კი აზრი გვესმის, ხო, თუნდაც არ გვირო. ახლა გავახსენდა ამას წინათ მამა უმითხრა რაღაცაზე საუბრობდით და სწორედ მაგბერმა რომ ღმერთიო არის სრული გონიო. და რას ნიშნავს თქო სრული გონი თქო და ჩვენ ადამიანებსო გონებრივი შესაძლებლობებია გაცილებით დიდი გვაქვს, მაგრამ რეალურად ვიყენებთ თუ რაღაცა პატარა პროცენტსო, იმიტომ რომ დანარჩენი შესაძლებლობა გახსნილი არ გვაქვს და ღმერთი არის სრული გონი. ანუ განხეთობის პროცესი არის ის, რომ სწორედ ეს ფსიქოდელიური შესაძლებლობები გაიშალოს და რეალურად იქამდე მივიდეთ, რომ სრული გახდეს ეს ჩვენი კონკრეტული შესაძლებლობა. ის ჩაკლავი აზოიტა რაფი აშტა ვაკრა იყოლა რაღაცას, რომ you are god. You have to realize. ანუ შენ უკვე ხარ. Просто უნდა მიხვდე შენში ის, რომელიც უკვე არის ეგეთ. ჩემი გონებრივი შესაძლებლობების 4%-ს ვიყენე და როდესაც ანუ მასე არის ეგამბავი, მაგრამ არის. დაუშვათ, ნუ 4-ია თუ 7-ია. როცა ეს 4 100 გახდება, მე შეიძლება ვთქვა, რომ განხრთობაში შევიდე. ანუ უკუმადაც შევიდე. გაღმრთობა ეს არ ნიშნავს, რომ ამიდის ბესთან. გაღმრთობა მიდის, რომ არის ის, რომ ამიდის ასთან. შეიძლება რაღაც, ანუ შენ თუ მოკვდები ესე იგი გამხდი. ანუ შენი გონება 4%-ს თუ 7%-ს იმიტომ ფლობს, რომ შენ ხარ ამ სხეულში, ხო? ანუ მაგ ლოგიკით შენ როცა კვდები და ამ სხეულიდან გადიხარ, ანუ იმას გახსნილია, გახსნილი და ხვდები, არა. არა, რა იცი? მე არ ვიცი მაგალითად. უნდა უფრო ჩატარდი ყარი ვინიც ის. გაცხარა, მე ნამდვილად მომდადი არ გინდა. ასე ვიდე. ეს ხო. ვარაუდი თუ ლოგიკურ ჯაჭვს გავარავთ? ამის მოტემზე ხომ მომიწევდით თუ ჩერო იყო ტიპი რომ მოსვეცო. აბოლეთს ვერ გიპროფოთ და მოსა მასწავლე. რა მე არა. ტიპი მივიდა რამანა ნახაშისა და თუ არის ადვაით არმის ის ეს მოთი ყველაფერში არის ნორო როდეთა შევიდა და ტილაპარაკო რა ვიგივიგებ რა და რა გამომარტივე რაღაც ისე მითხარი რა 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 გინდა და რა ვიცი ვილოცებო და ვივლი აქტიური ფიქტური და რიტუალებს შევასრულებო და ნერეშე ხო და ხო შეიძლება რომ მასე გავაკეთო და იმას თუ კი რა უნდა შეიძლება რა მართლა გაიხარ და ამას რა რა გამომდროდა ხო და მაშინ ისე რა და რა რას მეტყვი რა გავაკეთო რო რო ვილოცო მოსულო კი ხო მართლა და დევახანაში ახო კი რა ხო ვა მართლა და მეც დავლაპარაკები ვიყო კიდე დავლაპარაკე მეც დავლაპარაკები რა კიდე დავლაპარაკე შივა დავლაპარაკებაო კიდე დავლაპარაკებაო რას მეტყვისო ხო და გეხოთები მითხარი ერთი მინავარო რა ამის ადამიანი არის ამის მინტანი ღმერთთან რომ უთხრას ვინ არის ის ხო იმას მაინც ვერასდები იმას უცალეს მაინც ვერასდები ბაჭო ისაი ეს საფუძვლები ბაზიკური არის დოკუმენტების სახელმძღვანელოს იყენებენ ქრისტიანულებში. კარგი წიგნია რა, ბევრი რაღაცის სხვანაირად გაკეთება შეიძლება. საიტზე იქნება დიონისე ჩაგი. ძალიან საინტერესო. ვაფშე შენს ლექციასაც მოვისმენი დიდი სიამოვნებით, რომ არ იმას ახარაფიო. თემო სემინარიაში დავდი? სემინარიაში დავდი. ჰა. ეი, ძალიან საინტერესო. ძალიან აუჭერი. ხელს მოაწერე ხავი. დიპლომს რა? თუ არ იყავნ ის. მალე საინტერესო. ანუ რო არ წერდეს კეთყოლის, ჩემო. მე მე შენი ამოწო, მე მაინც მოწო. რა, თუ გაინტერესებს რეალურ მდგომარეობას კეთყვით რა, იმის garaში მე არ მიყვარს ხოლმე. აი, ყოველთვის მაგით გამოირჩევოდი ხოლმე, რამე რო გაფუჭდებოდა მომადგენელის ბებია ჩემპლეის, ეს იტყვის ამით არა აქ იმას პრიდები არ გქონდა. თუ დააშავებ და იცოდე რომ ამბობდა, არ მქონდა ის და. ოც ჩემი აზრით რეალობას ვაფშე. ხო და ისე ეს ხორჩება ისე და ანუ ბოლო ის ხო ხო სათქმელი ამ თავის ამის თავის ანუ იყო ეგრო. უნდა განასხვავო შენ რა ხარ
იმისგან რაც შენთვის არის შენზე არის მოკერებული რა და ის რაც შენ ხარ ყველაზე მეტად იმის ბუნებიდან ხო შეგიძლია მე გახვიდე მთელ დანარჩენ სამყაროზე ასე ვთქვათ და ხო და ეს არის ერთ-ერთი მისი აზრით ეს არის ფიქრი არის რომელიც ყველაზე ის უნიკალური არის ჩვენში ჩადებული რომელსაც შეუძლია ეს ყველაფერი მე რა შეიმიცოს ამიტომ ფიქრი არის თავი გვაკუთხედი ჯერეს უნდა ვისწავლოთ და აქედან მე რა ყველა სხვა საკითხი გავიდეთ და არა პირიქითო სიძოცხლო და ეს იგი ჯანმრთელობა და ბევრი კრეატიული აქტი. ან ესე მაგალითად ჩემთვის ძალიან საყვარელი პროცესი რომელიც არის სინთეზის ქეჯნის დროს, რომელსაც მიყავს ხოლმე ესე დაკვირვება გოდიდან, რო ვთქვათ, ანუ ვისაც რა უნდა ის აირჩიოს რა, რა ხდება ჩვენს თავს და რამდენი პერსონაჟი არსებობს და რა დიალოგი არის ამ პერსონაჟებს შორის. ეხა ერთი რაღაც კაი რაღაცა თქვი და მოდი არ გავატაროთ. სინდისის ქეჯნესე დაკვირვებაო. ხო. შენ ამთან ამბობ რომ მე შეხარ სინდისი, მაგრამ თან სინდისი და ვინ აკვირდება ამ სინდისის ქეჯნეს? ოი, თავადე გროჟა. ის რეკურსიული აქტია. გეთახობი მე მაგაში. გეთახობი, მე იმაში და გეთახობი. ამ სინდისი აზრო სინდისში შენ აზროვნებასაც არავი ეგრე ის რაღაც აზროვნებს რომელიც იაზრებს ამ სინდისის თითქოს და გამოსროლულ განცდას. და სიტყვა არა, ის გონება ან სიტყვის მე რამს. ეხა ეს ეხა მე გავყიდე ჩემი თავი. ეხა მე მოვყევი, ესე იგი რა ხდება აქა? ის კარგი კითხვა არის. ხო, მაგრამ აი მან ეგ რაზე გადივარ, თიცი, ანუ დისონანსი რაში მოდის, რომ ანუ შეიძლებაც ამბობ, რომ მაგალითად შენ ხარ ღმერთი. ამ შემთხვევაში გამოდის აი ამ დეტალში არის რომ ღმერთი კი არა ხარ, კიდე ცალკე ტიპი სხვა ხარ შენ. გამოს რომელიც ამ ღმერთის ხმას უსმენს და შე და ანუ ერთი ის კი არა ხარ, ცალკე ის არის. ძალიან სწორი კითხვა. და ძალიან სპეციალურად არ გავწერ ეს ამ კითხვას პასუხს. იმიტომ რომ მე მინდა რომ ვთხოვოთ თქვენ რომ თქვენ დაუკვირდეთ და აქ არ არის სწორი პასუხი და აქ ამ დროს და აშტავაკრას და უბრალოდ პასუხი გავწიოთ ახლა გვედით. კვენტვის ინტიმურად თქვენთან რა ხდება? ანუ აზროვნების პროცესში სინდისის დაკვირვების დროს და უბრალოდ აზროვნების დროს, რომელიც გინდა აი. რომელიც გინდა ერთ ეგივე. ჩემ თქვენ ხა სინდისი გეუბნება თუ კრეატიულად ხა უნდა გამოიგონო შენ ხა რა რო ფრაზა როგორ დაუკრა? ჩემ თქვენ ერთ ეგივე სუში თუ არა იდეაში. შენ თუ შეგმა სხვა იყოს. რომელიც გაიხარდა? და მე უბრალოდ მინდა გეტრაზე რომ თქვენ თქვათ რომ ჯერ ასე თქვათ ფაზაზე ერთი აბზაცი პატარა რაღაცა როგორც ჩამოვლობაში რა ხდება ის იმას ეუბნება ეს ამას აკურდება ეს ხმას ვერ იღებს ეს კიდე გაკურდება ვერ აკეთებს აი რა ფუნქციონალურ გადანაწილებაში არის ხო და აი ამას რო დაწერთ იმიტომ დაწერა მაძალებს რომ მე თავი მოუყარო ჩემს აი ამის მერე იქნება ეგეთი რაღაცა რომ ეს იმინა დაწერეთ და შეინახეთ რა იგემრიოთ რა აწაშალოთ და მერე შეგვიძლია ავიღოთ თუნდაც მითოლოგიები ან ბერძნული ან ეგვიპტური ან ინდური ან ქართული ზღაპრები და ვთქვათ რომ მე რაც დავწერეთ ეს პერსონაჟები ვინ არიან და ამის მერე კიდევ უფრო ძალიან საინტერესო აქტი იქნება რომ მოდი ახლა იგავი გამოიგონი ამას ანუ ფაბულა ხო იცი რა ხდება და პერსონაჟები ვინ ვისელაპარაკებია დავაი ხა შენ რაღაცა ცხოველები მიაწერე ამას და ტყეში ავარ იმან ამას უთხრა ეს იმან გამოიგო და ავტობუსში რა სახელები დავარქვა როგორ ქართული ფილმი რა გავარჩი და მოიწა სახელი და დავარქვა ამას რაღაცები და ჩვენ თვითონ დავდოთ ეს სცენარი
ანუ კონკრეტული მაგალითები ჩამოწეროთ სინდისის ქეჯნის კრეატიულობის და მერე მაგას ფორმა მივცეთ ზღაპრის ამას გულისხმობ. ჯერ უნდა ვიცე ჯერ უნდა ვიცე პერსონაჟები. ვინ არის პერსონაჟები? რა როლი ვიღაცა, აი ვიღაცა ვინც ეპაზრება ამოსევე. როგორც ახლა შენ მითხარ რომ მოიცე ესე შენ ხო ამ მეუბნებიო რომ ამას ეკითხებაო და ესო პასუხობსო ხო? ხო ხო მეუბნები ახლა ანუ ორი ტიპი ხო არის? და ამან რო უპასუხა ერთხელ ორჯერ ახლა მე რა მოხდა? ხო აი მოყავი ამბავი რა დაემართა საქულას და გრიქულას. ხო? შენ ზღაპარს როგორ დაამთავრებ? როდესაც შენ ხელში გიყავია შენი იყოს მომონე, რა მიხდი ხო როგორ? და ეს როგორც კი ხელს ამას ჩავებ დაუჭებით, მერე უკვე მერე ამოვიღებთ იმას, რა ქვია, რა ვიცი მე, თუნდაც რაღაცა რომელიღაცა მითოლოგიას, რა ვიცი, ეგვიპტური მითოლოგია აყო და ვინ არის ეხნატონი და ვინ არის ისა და ვინ არის ისა და რაჯან და პაუ და რაბაზუხური საქმე ამაყო და რა არის ნათქვამი ამ მითოლოგიით? როდესაც ჩვენ უკვე ეს პერსონაჟები ჩვენი თვალით ვიცნობთ. მანამდე ამის გარეშე ესეი რო იკითხო, შენ მუზეუმში მაგრამ ამითი რო ამას ვითხოვ, მუზეუმის იმასე თუ რა გაიწია ხო, ახლა მე მოგიყვები ხო აკეთე რა რა. ანუ შენ პირდაპირ ვითხოვ სიმბოლიკას, ცოცხალი იმედა რა ქვია, რესურსი და. ესე ძალიან მნიშვნელოვანი აქტია. ეს სწორედ ადასტურებს იმას, რომ თუ რამეთი უნდა გავიგო სამყარო, შენ ასონების აქტი უნდა გავიგო სამყარო. ჯერ ეს ამბავს გასაგები და ეს იქნება ის ტოჩკა რა ქვია იმას აფურისტებს საყდენი წერტილი, რომელიც ყველაფერზე გამოცხადს. იგივე აი ესა რა. ერთ-ერთი. ეს კაი რაღაცა თქვა ხა. ანუ ანუ ეთნიკური ხასიათის მიხედვით, როდესაც ეგვიპტოლოგია სიგულავდა გერმანელი მეცნიერების პანდაინდას ნაციტებს, მეცნიერების ყველებს, ბრიტანელი მეცნიერები აბსოლუტურად სხვა და მეოცე საუკუნის ბოლოს მიხვდნენ, რომ კაცო, ეს ეგვიპტური პოლითეიზმი ან მრავალღმერთიანობა ყოფნა ერთი ღმერთის სხვა სხვა გამოვლინებები. ანუ იქამდე რაც იყო ეს ყველაფერი იპლიეს, იპლიეს და საბოლოო ჯამში ვიღაცა ოთ სხვანაირი მსოფლიოს და ყველა სკოლას ჰქონდა თავისი ისი ლოგიკები აგებული და ეს გამორანები და მე საუკუნის ბოლოს ეს კი უფრო ამერიკაში მიავლინეს ამას რა. ანუ ყველა ხო შეიძლება მთელი ევროპა ამერიკაში და რაღაცა საერთო სინთეზმა გამოიგო ის და ყოფი რომ მიხვდნენ რომ ესო ერთი რას სხვადასხვა გამოვლინებები და ღმერთებიო და არა ეს პოლითეიზმი და სხვადასხვა ღმერთების ღმერთობაო. ანუ რა საინტერესო რაღაცა. კიდევ ის არის აქ იმპულს გაძლევს რომ შენი აღქმული ესეც კონტექსტია. რაღაც სხვა ენერგიაა იგი ის ხო კონტექსტი არა მაგრამ შენ ხო კონტექსტი. კიდევ ახლა ის მომენტია რა აქცენტი და ლაპარაკობა. სხვა რო გისმეს ვინ სხვა ერთს ლაპარაკობს იმისთვის შენ აქცენტი. ბათუმში გითხეს ეგეთ თქვენ თბილისის რა უცნაური ისა გაქვთო მე. აქცენტი გაქვთო და ის თავის იქიდან უყურებს ნუ. გააჩნია რა ნაციონალობის მხატვარი ხატავდა. თუ ჩინელი იყო, ის სასწრაფოდ წერდა მონღოლური უფრო მეტად, უფრო სწორად. თუ რაღაცა, ნუ მოკლედ ყველა ქავსა, ნუ უფრო ინფორმას მისცემდა ყოველ შემთხვევაში და ასე შემდეგ. უნდა ნახო შენ სოფლების დაბადებას. შოთა ძალიან ჩამივიდა ეგ მაგარი რაღაცაა. ეს ეს ვიცოდი მაგრამ საერთოდ კავშირის იდეოლოგიის როდესაც ღმერთს ანუ ადაცულებდნენ მაგ კერპი ვიცოდი რომ ყველა იდეოლოგიას ყველა ქვეყანას ეს ბუნებას მოორგებოდა თავისი მახასიათებლები ეთიოპიაში ქრისტიანული ზანგიო ხო იაპონელებს აქვთ კიდე ესე და აი ეს სიმღერაზე რას უწყობთ იქა ზუსტად იგივე მომენტია ერთი იგივე რაღაცებზე მე სხვადასხვა ხასიათის ხალხი რომ არის სხვადასხვა ფორმებს იღებს ესენი რა სხვადასხვა ჰარმონიები აქვს შექმნილი რა და ის ამერიკული სერი რო გამოვიდა ეს ღმერთებს აი მან საერთოდ ღმერთობა და ის ეს უცდადა დაჭერილი თანამედროვე ღმერთების კომპიუტერული ციფრული ტექნოლოგიები ცნობილი ღმერთები იმდენად მაღალი დონის ღმერთები ამერიკელი ღმერთები აი ამერიკას კიდე ზა American Gods ესე ქვია შემიძლია გადმოგეგზავნოთ როგორი სცენარისტები ეჭვა ქალბას ასე კლუბში ჩავა სერიალია თუ ციგნია ვერ მიხვდი. მე ციგნი მაქვს აკეთებული, სერიალიც არ გადაიღეს ციგნის მიხედვით. გადაიღეს და ნახავ რომ აი ბევრი ქრისტიანი რა ის მექსიკელი რა და ხო მექსიკელი რა ვიცი აი სხვადასხვა რა ეთიოპია. თამამი რა. იდეა არის აი რეალურად რაც არის ღმერთობა თვითონ აი ეგ გაქვს დაჭერილი.
მე მგონი დავამთავროთ ამ ხო დროის ამბოშთეს მას და თუ ვინმე მერე უწევა. Там вот, там вот.